დღეს ვილაპარაკებთ აი სტრუქტურალიზმის როგორც უფრო რაღაც ზოგადი თეორიული ჩარჩოს შესახებ, იმიტომ რომ თუ ნახეთ ხო აბსტრაქტით სტრუქტურალისტური მიმართულებები ბევრ სხვადასხვა დისციპლინებში ხდება პოპულარული და შეიძლება მთავარი მიმართულებებიც კი 60-იანი წლების შემდეგ, განსაკუთრებით საფრანგეთში, ხო, ეს იქნება მას ფილოსოფია თუ ანთროპოლოგია, სოციოლოგია, ეკონომიკაც და ასე შემდეგ, ხო? ბევრ სხვადასხვა დისციპლინაში ხდება სტრუქტურალიზმი მიდგომები, ამიტომ დღეს მე რასაც შევეხები, ეს იქნება ის რამდენიმე ძირითადი მახასიათებელი, რომელიც ყველა სხვადასხვა დისციპლინაში მაინც ერთი და იგივე რჩება და რომელზეც იერება უკვე მე სხვადასხვა მიმართულების თეორიები, ხო? მათ შორის ლინგვისტიკა მთავარი, რომლიდანაც თქვა სტრუქტურალიზმი მიდგომები შეიძლება ითქვას, ხო? დღეს ამიტომ ცოტა უფრო შეიძლება უყედა რაც უფრო შედარებით აბსტრაქტული ლექცია გამოვიდეს და ეს თან მნიშვნელოვანი იქნება დისკუსიაში გავშალოთ მერე. თუმცა შემდეგი ლექციაც გვექნება უკვე ამის შემდეგ უფრო კონკრეტულად სოციალურ მოძრაობებზე და იმის შესახებ თუ როგორ შეიძლება გავაანალიზოთ შემდეგ უკვე სოციალური მოძრაობები აი ამ ჩარჩოს შიგნით, ხო, და თქვა ამ ჩარჩოს მიერ შემოთავაზებული ანალიტიკური თქვა მიმართულებით, ხო? კაი, დავიწყებ. ხო, ესე იგი, სტრუქტურალიზმის ფესვები პირველ რიგში მე-20 საუკუნეში, მე-20 საუკუნის უფრო დასაწყისში თუნდაც ხდება ლინგვისტიკაში. პირველ რიგში უნდა ვახსენოთ სოციური, რომელმაც საფუძველი დაუდო სტრუქტურალისტურ ლინგვისტიკას. თუმცა და ეს იყო შვეიცარიელი ლინგვისტი, თუმცა ასევე ხდება თქვა სტრუქტურალისტური რაღაც მიმართულებები ლინგვისტიკის მხრივ, რაღაც ფორმალისტური მიმართულებები რუსეთში. ამ პერიოდში ნამო ხა რაღაცა თქო 30-იანი, 40-იანი, 50-იანი წლები, ხო? თუმცა როგორც უკვე ფართო თეორიული ჩარჩო, რომელიც უკვე სოციალური, კულტურული მთლიანობების ანალიზს ახდენს და სოციალურ, კულტურულ თუ ეკონომიკურ მოვლენებს ანალიზს უკეთებს, მეტნაკლებად იმავე მიმართულებით, რომელიც უკვე შემუშავებული იყო სტრუქტურალიზმის ლინგვისტიკაში, ეს ხდება უკვე საფრანგეთში 60-იან წლებში. სადაც სტრუქტურალისტური მიდგომა პრინციპში ანაცვლებს მანამდე უფრო პოპულარულ და მანამდე რაღაც თავარ ფილოსოფიურ, თქვა თუ თეორიულ მიმართულებებს, მაგალითად ფილოსოფიაში ექნება ექსისტენციალიზმი თუ ფენომენოლოგიური მიმართულებები, რომლებიც ანალიზის მეთოდოლოგიით განსხვავდება სტრუქტურალიზმისგან, ხო? და თავარი მახასიათებლები პრინციპში სწორედ არის მეთოდოლოგია ანალიზის სოციალურ, კულტურულ თუ ეკონომიკურ მოვლენებთან და რა ტიპის მეთოდით მიმართებით ამ ანალიზის პროცესში ჩვენ აი ამ მოვლენებს თუ რაღაცა ობიექტებს თუ რაღაცა კონკრეტულ პროცესებს, რომლებიც ხდება სოციალურ ერთობაში, ხო? თავარი მახასიათებლები სტრუქტურალიზმის, რომელიც გამოყოფს მას სხვა მიდგომებისგან, პირველი ეს არის ის რომ ინდივიდუალური წევრების ანალიზის მაგივრად, ხო, და ინდივიდუალური მოვლენების ანალიზის მაგივრად, ის იწყებს სტრუქტურული დონის ანალიზით და სტრუქტურის მიერ დარეგულირებული ურთიერთმიმართებების ანალიზით. ანუ ის არ იწყებს კონკრეტული ინდივიდუალური მოვლენიდან, არამედ სტრუქტურულ დონეში იგულისხმება ყოველთვის ურთიერთმიმართებები, რომლებიც არსებობს სხვადასხვა ერთეულებს შორის, რომელიც ანალიზს ხდება, ხო? ანუ ამასთან გარდაჭული მეთოდოლოგიური მიდგომა არის ის, რომ სტრუქტურალიზმისთვის, ესე იგი, ნებისმიერი სოციალური მოვლენა არ არის უბრალოდ რეალური, თუ ვთქვათ, მატერიალური, ფიზიკური ან ბიოლოგიური მოვლენა, ანუ ის თავისი კვლევის საგანს არ მიემართება როგორც რაიმე მის გარეთ არსებულ რეალურ ფიზიკურ მოვლენას, არამედ ნებისმიერი გასაანალიზებელი მოვლენა სტრუქტურალიზმისთვის არის მოვლენა, რომელიც უკვე დაკითულია კონკრეტული მნიშვნელობებით, რომელიც ეძლევა მას სხვა ერთეულებთან მიმართებაში. ანუ ეძლევა მას იმ მიმართებებით, რომლებიც არსებობს სტრუქტურულად სხვადასხვა ერთეულებს შორის, ხო? შესაბამისად, სტრუქტურალიზმის ამოსავალი არის სწორედ იმ პროცესის ანალიზი, რომლის მეშვეობითაც აღინიშნება მოვლენები კონკრეტული მნიშვნელობების მატარებლად, ხო? ესე იგი, რომლის მეშვეობითაც ამ მოვლენებს ეძლევათ კონკრეტული მნიშვნელობები, და ამიტომ ის არ მიემართება რაიმე ერთეულ მოვლენებს ან ობიექტებს, თუ ადამიანს, თუ ფენომენს, არამედ მთლიან სტრუქტურულ პროცესს, რომლის მეშვეობითაც ხდება ერთეული მოვლენების თარგმნა და მათთვის კონკრეტული მნიშვნელობების მიღება, ხო? და აქედან გამომდინარეობს, ასევე ამ მეთოდოლოგიიდან გამომდინარეობს ისიც, რომ ეს კონკრეტული მნიშვნელობები სტრუქტურალიზმისთვის არასდროს არ არის განპირობებული რაიმე კონკრეტული რეალური არსით, ასე ვთქვათ, აი ამ მოვლენების უკან არსებული რაიმე რეალური არსით, არამედ
რომელიც ყველა მოვლენას თუ ადამიანს თუ ობიექტს თუ რაღაც ადამიანთან ჯგუფს თქვათ ხო თავისთავად ექნებოდა, არამედ ეს მნიშვნელობები ყოველთვის განპირობებულია პროცესით, რომელშიც ეს კონკრეტული რაღაც ერთეული მოვლენები კავშირდება სხვებთან. ხო, ანუ კავშირები არის პირველადი და არა კონკრეტული ერთეული. ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სტრუქტურა ჩარჩოში, ხო? ამიტომ აქედან გამომდინარეობს ეს მესამე მახასიათებელიც სხვა თეორიული მიდგომებისგან განსხვავებით. ხო, მათ შორის ისევ როგორც ეგან როგორც ვახსენე თქვა ეგზისტენციალიზმის კონცეფციის ფილოსოფიაში კონკრეტულად, ხო? ესე იგი სტრუქტურალიზმი საერთოდ არ ლაპარაკობს რაიმე ტიპის თავისთავად საწყის სუბსტანციაზე, თქვა თავისთავად არსზე, თავისთავად მნიშვნელობაზე, რომელიც ექნებოდათ კონკრეტულ ჯგუფებს, კონკრეტულ სოციალურ პროცესებს, კონკრეტულ სოციალურ მოვლენებს, ხო? თუ რაღაც კულტურულ პროექციებს თქვა, ხო? ესე იგი, აქედან გამომდინარე, სტრუქტურალიზმი არის ფუნდამენტურად ანტიესენციალისტური, ან ეს ტერმინი შეგვიძლია გამოვიყენოთ. ის არ განიხილავს არანაირ რეალურ ფიზიკურ თუ ბიოლოგიურ მოვლენებს, როგორც სოციალური თუ კულტურული მნიშვნელობების განსაზღვრებას, ხო? ანუ სოციალური და კულტურული მნიშვნელობები მისთვის არის რაღაც დამოუკიდებელი სტრუქტურული პროცესის მიერ განსაზღვრული და არა რაიმე იქამდე ამ სტრუქტურულ პროცესამდე არსებული რეალური მნიშვნელობის, რომელიც აი მას ეკნებოდა დამოუკიდებლად, ხო? ამიტომ ამ კონკრეტული დამოუკიდებელი მნიშვნელობების შესწავლის მაგივრად ის შეისწავლის სტრუქტურალისტური მიდგომა შეისწავლის ყოველთვის მიმართებებს წევრებს შორის, რომელთა რეგულაცია, ანუ განსაზღვრავს ამ მიმართებების რეგულაცია განსაზღვრავს იმას, თუ რა მნიშვნელობები მიენიჭებათ უკვე კონკრეტულ ერთეულებსაც, ხო? ანუ ეს კონკრეტული ერთეულები ერთმანეთის ურთიერთ განსაზღვრებაში იძენენ საკუთარ სოციალურ მნიშვნელობებსაც და არა პირიქით, ანუ მათ კი არ აქვს რაიმე საკუთარი არსობრივი თავისთავადი მნიშვნელობა, ფიზიკური თუ მატერიალური მნიშვნელობა, რომელიც შემდეგ განსაზღვრავს იმას, თუ როგორ მიემართება ის სოციოკულტურულად სხვა მოვლენებს, სხვა ერთეულებს, ხო? არამედ პირიქით, ხო? ეს მიმართებები არის სწორედ ის, რომელიც განსაზღვრავს უკვე კონკრეტულ მნიშვნელობებს. ის შესაძლებელი მიმართებები, რომელიც სტრუქტურაში არსებობს, ხო? ანუ ამ უნდა გავიგოთ ისე, რომ თითქოს სტრუქტურალიზმი უარყოფს რაიმე რეალურ მატერიალურ ფიზიკურ მნიშვნელობებს, თქო, ან არის ფიზიკურ არსებობას, ასე თქვა, რაღაცეების. არა, ამისგან უბრალოდ ეს ძალიან მატერიალისტური მიდგომა არის, რა თქმა უნდა. უბრალოდ ის განიხილავს მიმართებებს როგორც პირველად, ხო? ანუ ეს მნიშვნელოვანია უბრალოდ რომ გავიგოთ კიდე რამდენიმე დაუბრუნდები, ხო? ესე იგი სოციოკულტურული მნიშვნელობის მიჭება ნებისმიერ რეალურად არსებული ფაქტისთვის თუ ფენომენისთვის, ხო? უკვე სტრუქტურალიზმის მიხედვით გადმოთარგმნილია რაღაც სტრუქტურულ სიმბოლურ ენაში, სიმბოლური იმგაგებით, რომ სიმბოლური ნიშნავს, რომ ის ყოველთვის კონკრეტულ მნიშვნელობებში უკვე ნაცარგმნი არის, ხო? და რომელიც დამოუკიდებელი არის რაღაც რომელთა წარმოებაც დამოუკიდებელი არის უკვე რეალური მომენტისგან. ამიტომ ხო ესე რეალური ობიექტი არ არის სოციალური სამყაროს წარმმართველი, ასე ვთქვათ, რეალური რაღაცა ფიზიკური მოვლენა არ არის სოციალური სამყაროს წარმმართველი, არამედ უკვე ის სიმბოლური მნიშვნელობები, რომელშიც ეს არის გადმოთარგმნილი, ხო? და ეს მნიშვნელობები რეგულირდება სწორედ მიმართებებით, იმის შესახებ ერთის მეორესთან მიმართებით, ხო? სწორედ ერთი მოვლენა, ერთი ჯგუფი სოციალური, ხო, თუ თქვა, ერთი კულტურული ერთობა, თქვა, განისაცხრება მხოლოდ მის მეორესთან მიმართებაში და მისგან განსხვავებულობაში. და სწორედ ეს ნიშნავს, რომ ნებისმიერი მნიშვნელობა ყოველთვის უკვე სიმბოლური მნიშვნელობა არის. ანუ ის უკვე გულისხმობს სხვისგან განსხვავებულობას. ხო? და ну, ეს იგი, ამიტომ სტრუქტურალიზმი ვილაპარაკებს უკვე სხვადასხვა დისციპლინებში სტრუქტურალიზმის მიდგომაზე, რა თქმა უნდა, მაგრამ ნებისმიერ ამ დისციპლინაში, სხვადასხვა დისციპლინებში ყოველთვის ეს რჩება იგივე, ხო? რომ ნებისმიერი ადამიანური სოციალური რეალობა პირველ რიგში არის სიმბოლური რეალობა, ანუ რეალობა, რომელშიც კონკრეტული სტრუქტურული სიმბოლური კანონების მიხედვით ნიშნულობები რეგულირდება, ხო? ინდივიდუალური თუ საგნობრივი ნიშნულობები, რაც ერთეულებს მიჭებული ნიშნულობები, ხო? და სწორედ ეს სიმბოლური კანონი, რომელიც არეგულირებს აი ამ ნიშნულობებს, არის სწორედ ეს სიმბოლური კანონი განისაზღვრება იმ მიმართებების, შესაძლო მიმართებების დარეგულირებით, ასე ვთქვათ, რომელიც შეიძლება სხვადასხვა ერთეულს ერთმანეთის მიმართ ქონდეს. ანუ სტრუქტურალისტური მეთოდოლოგია განსხვავდება იმით, რომ ის იწყებს აი ამ მიმართებების შესწავლით და მიმართებების შესწავლის შედეგად ჯდელობს უკვე კონკრეტულ ფაქტებსაც, ხო?
ანუ ის იკვლევს ურთიერთობების ლოგიკას, ხო? მიმართებების ლოგიკას და არა ერთეულებს თავისთავად. ხო, როგორც უკვე ხა ეგზისტენციალიზმის ფენომენოლოგიაზე ორი სტრუქტურა ახსენეთ, რომ 60-იან წლების ისტორიის სტრუქტურალიზმი ანაცვლებს ფენომენოლოგიურ მიდგომებს, ხო? თუმცა მიუხედავად იმისა, რომ თქვათ, ეგზისტენციალისტური და ფენომენოლოგიური მიდგომების ფილოსოფიაში თქვათ, ლაპარაკობს იმაზე, რომ რაღაც წინასწარ განსაზღვრული არსი არ არსებობს, რომელიც რაღაც ერთეულებს არს დანიჭებს, არამედ ეს მნიშვნელობები ყოველთვის კონკრეტულ მატერიალურ არსებობაში განისაზღვრება, ხო? ეს ამაზე ლაპარაკობს, თქვათ, მანამდე სხვადასხვა ფილოსოფიური თუ სოციოლოგიური მიმართულებებიც, მაგრამ ისინი, ხო, პირველად იღებენ მაგალითად კონკრეტულ ადამიანურ ცნობიერებას, თქვათ, კონკრეტულ გამოცდილებებს, კონკრეტულ ემპირიულ მოცემულობებს, რომელშიც თქვათ, ნიშნულები წარმოიქმნებოდა, ხო? და ამისგან განსხვავებით სტრუქტურალიზმი ლაპარაკობს არა იმ რაღაცის თავისუფლებაზე ან თავისუფალ არჩევანზე, რომელიც ნებისმიერ ადამიანურ თქვათ სოციალურ ერთობას აქვს იმით, რომ თავისუფალ განსაზღვროს, არამედ ამის მაგალითად ის ლაპარაკობს სიმბოლური კანონის მიერ დარეგულირებული შესაძლო ურთიერთობების ანალიზზე, ხო? ანუ ეს არ არის რაღაცა ტიპის არსებობაში თვითონ განსაზღვრული და საკუთარი თავის განსაზღვრული ერთეულების ანალიზი, ასე თქვათ, ხო, ინდივიდუალური, ამიტომ არ არის ეს ინდივიდუალური მორგებული მეთოდოლოგია, არამედ ის განხილავს სტრუქტურულ ერთობაში აი ამ მიმართებებს. და სწორედ აი ამას, აი ამ ტიპის რაღაცა ზემდგომ, ასე თქვათ, შრეს, როგორც იქნება სიმბოლური შრე, რომელიც არეგულირებს აი ამ მიმართებებს ერთმანეთთან, ეწოდება სტრუქტურალისტური სიმბოლური კანონის შრე. და ეს ამიტომ ახლა არ არის, ხო, როგორც უკვე ვთქვი, არც ბიოლოგიური რეალური ფიზიკური შრე და მეორე მხრივ არც ცნობიერი იდენტობები, ცნობიერ გაცნობიერება საკუთარი წარმოსახვითი იდენტობების ასე შემდეგ და არც ემპირიაში მოცემული გამოცდილებები, რომლის გაცნობიერებასაც მე რე ახდენს თქვა რაღაც სუბიექტი თუ რაიმე ეს ჯგუფი, ხო, რაღაც ერთობა, რომელსაც თქვა რაღაც თავის იდენტობა ექნებოდა, ხო? ანუ ამ ორ შრეს, ბიოლოგიურ რეალურ ფიზიკურ შრეს და მეორე მხრივ გაცნობიერების პროცესს, სტრუქტურალიზმი უმატებს მესამე შრეს, სიმბოლურ შრეს, რომელიც არის შრე იმის შესახებ, თუ როგორი მიმართება არის შესაძლებელი სხვასთან. რა მიმართებები შეიძლება იყოს სხვა ტიპის იდენტობებთან, რომელიც განსაზღვრავს ასევე საკუთარ ერთეულის თვითონ არსებულ შინაარსს. ანუ ხო, ახლა რა თქვა, 60-იან წლებში ვახსენე, ხო, თქვა რამდენიმე სახელს ვახსენე და ამ სხვადასხვა დისციპლინებში, იმიტომ რომ მე ამ სახელებს არ შევეხები, სანამ ხარ დღეს კონკრეტულად მაგ დისკუსიაში მე განვავრცო თქვა კონკრეტულ დისციპლინაზე თუ გინდა რა უფრო მეტად ვლაპარაკოთ, ხო? ახლა სოციური უკვე ვახსენე, თქვა სტრუქტურალისტური ლინგვისტიკის ფუძემდებელი, ლევი-სტროსი, თქვა სტრუქტურალისტური ანთროპოლოგიის, თქვა სოციოლოგიაში სტრუქტურალიზმის შემომტანი, ართუზერი შეგვიძლია გავხსენოთ როგორც სტრუქტურალისტი მარქსისტი, თქვა. თუმცა ეს პრობლემური სახელები არის, იმიტომ რომ ზოგიერთი მათგანი თვითონ უარყოფს თქვა მოგვიანებით პერიოდში მის სტრუქტურალისტთან აფილიაციას, თქვა, იმიტომ რომ გარდაქმნის მე ამას და ამ ეს უკვე შეგვიძლია ახალგაზრდა ეს პროცესი როგორც პოსტსტრუქტურალისტური პროცესი, ამდე ბოლოს მოკლედ შევეხები და ლექციაზე უფრო განვავრცობთ ამას. ასევე თქვა როლანდ ბარტი, რომელიც თქვა ლიტერატურულ თეორიაში გარდაქმნის ავტორის როლს ტექსტთან და თქვა რა როლი შეიძლება ქონდეს ავტორს ტექსტთან და ასე შემდეგ, მე უბრალოდ რომ გახსოვდეს სახელები, ხო? და ნუ ამ თეორიული ჩაფსგავლენით ევანდელური ტიპის თეორია ძალიან დიდი არის, იმიტომ რომ ნებისმიერი ტიპის კრიტიკული მიმართება და ანალიზი, კრიტიკული ანალიზი ასე თქვა რაღაც ტიპის სოციალური მოვლენების ძალიან რთულია რომ სტრუქტურალიზმის უკან წავიდეს, იმიტომ რომ ეს ძალიან ფუნდამენტური ცვლილება იყო თქვა ისტორიული, ხო? და ამიტომ ისtildeობს რომ თქვა სტრუქტურალიზმის რაღაცები გარდაქმნა, თქვა, რაც პრობლემური არის, მაგრამ არა მისგან მის უკან წასული, თქვა, ხო? და ხო, პირველ რიგში ეს პრობლემური, ძალიან პრობლემური ასპექტი არის სწორედ ცვლილების ასპექტი, თუ რა ტიპის ცვლილებაზე, სოციალურ ცვლილებაზე შეიძლება ვილაპარაკოთ, პოლიტიკურ ცვლილებაზე შეიძლება ვილაპარაკოთ, თუ დარჩებით სტრუქტურალისტურ ჩარჩოში რაღაც გადებით მაინც, ხო? და აი ამის ვეცდები, რომ აი ეს ფესეს გამოვაჩინა, თუ რატომ არის აი ეს ცვლილების კონცეპტუალიზებისთვის ცოტა პრობლემური სტრუქტურალისტური ჩარჩო და მეორე მხრივ რა გვთავაზობს ის აი როგორც ცვლილებას, ხო, როგორ განმარტავს ის სოციალურ ცვლილებას, ხო? ხო, ესე იგი, პირველი რომ დავიწყოთ, ზოგადი
ყველაზე მნიშვნელოვანი მონახაზით, ხო? Power საკითხი, აი სუბიექტურ ცვლილებასთან დაკავშირებით, იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ შეიძლება იყოს ცვლილების აქტორი სტრუქტურალისტურ ჩარჩოში, ხო? არის პირველი საკითხი არის ის, რომ ეს სტრუქტურალისტური მიდგომა ნებისმიერ დარგში იქნება სოციოლოგია, ანთროპოლოგია. შემდეგ ნებისმიერ ტიპის სუბიექტურობას, ანუ ქმედების ავტორობას განხილავს არა როგორც საწყის პრინციპს, არა როგორც რაღაცის განმსაზღვრელს, არამედ როგორც უკვე არსებული სიმბოლური სტრუქტურის ეფექტს, ანუ შედეგს. ესე იგი, ნებისმიერი ტიპის სუბიექტურობა განიხილება როგორც თანმდევი რაღაც სტრუქტურის და არა როგორც წინსწრები. ანუ არა განმსაზღვრელი ამ სტრუქტურის, არამედ მისით უკვე შედგენილი, ხო? არსებული სტრუქტურული რეალობით შედგენილი. და სწორედ ამიტომ ხო სტრუქტურალისტური მიდგომა სუბიექტის წარმოქმნაზე რო ლაპარაკობს, ადამიანური სუბიექტის თემაზე, რაღაცა იდენტობის წარმოქმნაზე რო ლაპარაკობს, ხო? ის მის წარმოებას ყოველთვის უქმდებარებს სტრუქტურულ ანალიზს და ის შეისწავლის სწორედ სტრუქტურულ კავშირებს და სტრუქტურულ მახასიათებლებს ამ კავშირებისა, იმის მაგვიროდ რომ შეისწავლოს რაიმე ტიპის კონკრეტული სუბიექტები, ხო? კონკრეტული სუბიექტების ცნობიერება თუ გამოცდილებები. და აქედან გამომდინარეობს ის რომ სტრუქტურა არის ამ ჩარჩოში და ამ ეთოლოგიაში პირველადი სუბიექტთან მიმართებაში. რაც ნიშნავს იმას, რომ კონკრეტული სუბიექტივიზაციის პროცესი, ხო, ყოველთვის არის სტრუქტურასთან, სტრუქტურის ლოგიკასთან და მის კანონთან დაქვემდებარებაში მყოფი. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ იმისთვის, რომ ვილაპარაკოთ რაიმე ტიპის სუბიექტზე, ამის პირობა, იმის რომ არსებობს რაიმე ტიპის სუბიექტი, ამის პირობა სტრუქტურალიზმისთვის არის ყოველთვის ის, რომ ეს სუბიექტი უკვე დაქვემდებარებული იყოს იმ სიმბოლურ კანონს, იმ სტრუქტურული ურთიერთობების განმსაზღვრელ კანონს, ხო, რომელიც მას გარდაქმნის სუბიექტად, ანუ მას გარდაქმნის ქმედების განხორციელების შესაძლებლობას აძლევს მას. ამას ვიცით ცოტა ფუნდამენტი შეიძლება იყოს ხომ, მაგრამ იმედია რომ უფრო ცხადი გახდება რა. და იმ ერთი მაგალითი, რომელიც ესე ენობრივი და გრამატიკული მაგალითი არის, მაგრამ შედარებისთვის მე მგონი ძალიან კაი მაგალითი არის სუბიექტზე თუ ვაპარაკობ, ხო, როგორც რაღაც ტიპის ქმედების შემოქმედზე. ჩვენ შეგვიძლია გავახსნათ ენაში წინადადებაში, მოკლედ სინტაქსური მაგალითი, ქვემდებარე წინადადებაში, ხო? ქვემდებარე წინადადებაში არის სწორედ ის წევრი, რომელიც მოქმედებს, ხო? მაგრამ იმისთვის, რომ მანი მოქმედებარე არის, რომელიც ასრულებს რაღაცა ზნას, ხო? ასრულებს რაღაცა მოქმედებას, ხო? მაგრამ იმისთვის, რომ მან იმოქმედებს, ხო? ესე იგი, წინადადების წევრი, წევრის სახელი არის ქვემდებარე, ხო? ეს რას ნიშნავს, რომ ის არის დაქვემდებარებული ენობრივ კანონს, რომელიც მას ხდის ქვემდებარე, ხო? ესე იგი, იმისთვის რომ მან შეასრულოს სუბიექტის როლი და ფუნქცია, ან იმისთვის რომ მან შეასრულოს მოქმედება, ის უნდა იყოს ქვემდებარე და ის უნდა იყოს დაქვემდებარებული ენის კანონს და ამის გარეშე ის ვერ შეასრულებს ამ მოქმედებას, ის ვერ შეასრულებს სუბიექტის როლს. ის ვერ იქნება შემსრულებელი რაღაცის. და ეს იგივე არის, ანუ ქვემდებარეს, ქართულად ქვემდებარე, რასაც ქვია, იგივეს ინგლისურად ქვია subject. ანუ სუბიექტი წინადადებაში, წინადადების იგივე წევრი არის subject, ხო? რაც ასევე მოდის subject ინგლისურად ხო ლათინურად და ინგლისურად იგივე ფუძიდან მოდის როგორც subject-ი, ხო? Subject-ი ნიშნავს დაქვემდებარებული, ხო? ვთქვათ, subject to the law. ხო, დაქვემდებარებული რაღაცა კანონს. ანუ აქედან გამომდინარე, ეს სტრუქტურალისტური მიდგომა სუბიექტ ყოველთვის განიხილავს როგორც წარმოებულს რაღაც კანონით, რაღაც უკვე არსებული მიმართებების კანონით, კანონის მეშვეობით, ხო? და როგორც აი წინადადებაში ქვემდებარის როლი განსაზღვრული არის იმით, რომ ის არის ქვემდებარის პოზიციაში, ხო? სწორედ ასევე, ნებისმიერი სტრუქტურალისტური მიდგომა აი ამ მდებარეობას, პოზიციას სტრუქტურასთან მიმართებაში, განიხილავს პირველადად, ხო? ასე იგი, ნებისმიერი სუბიექტი არის სუბიექტი იმიტომ, რომ მას უჭირავს სტრუქტურის მიერ განსაზღვრული პოზიცია, ასე იგი, ექვემდებარება სტრუქტურის კანონს, რომელიც განსაზღვრავს მის პოზიციას როგორც სუბიექტს. და სწორედ აი ეს პოზიცია და ეს ადგილი განსაზღვრავს ასევე კონკრეტული სუბიექტის შინაარსსაც. ანუ არა პირიქით სუბიექტი კი არ განსაზღვრავს იმ შინაარსს, რომელსაც ის საკუთარ თავს სხვებს ანიჭებს და რომელსაც ის სხვებს მიემართება, არამედ მის შინაარსი და მის სხვებთან მიმართებების შინაარსი სწორედ უკვე სტრუქტურით ენის სიმბოლური კანონით არის განსაზღვრული, ხო? ანუ იმ პოზიციითაც განსაზღვრული, რომელსაც ის იკავებს არსებულ სტრუქტურაში, ან ნუ უკვე წინადადებაში, ხო, მარტივი მაგალითი, ხო? ესე იგი იმ ადგილით, რომელიც მას მიენიჭება სტრუქტურის შიგნით. და ამ ადგილს მინიჭებს გარეშე ის როგორც სუბიექტი, როგორც ანუ ქემდებარე, ხო, საერთოდ არის ასეთი. ანუ სტრუქტურაში ძალიან მნიშვნელოვანი დაშვება არის, რომ სტრუქტურისგან სტრუქტურისგან იზოლირების შემთხვევაში ჩვენ ვერ ვილაპარაკებთ სუბიექტებზე. იმისთვის რომ ვილაპარაკოთ სუბიექტზე, უნდა ვილაპარაკოთ უკვე სტრუქტურაზე, სიმბოლურ სტრუქტურაზე, რაღაც ანუ პოზიციებზე, როგორც ერთმანეთთან მიმართებაში მყოფ პოზიციებზე, ხო?
და ეს ეხა იქიდანაც გამომდინარეობს, რომ როცა სუბიექტზე ან არაფერს აგენტობაზე თუნდაც ხო ლაპარაკობს სტრუქტურალიზმი, ის არ ლაპარაკობს უბრალოდ რაღაც ბიოლოგიურ ფიზიკურ სხეულზე, ხო, მაგრამ ადამიანურ სხეულზე, ხო, არ არის ჰუმანისტური ან გაგებით ჰუმანისტური თეორია, ზარ, იმიტომ რომ არ ლაპარაკობს ადამიანზე როგორც ასეთზე. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ის სუბიექტად არ მოიხსენიებს ნებისმიერ ადამიანს, რომელიც სტრუქტურისგან განცალკევებულად იზოლირებაში იასრებდა, ხო? არამედ სუბიექტი არ ყოლობს ის, რომელიც კონკრეტულ სოციალურობაში არსებობს. ახლა აქ ჩვენ შეგვიძლია გავხსენოთ მაგალითად მარქსი, ხო? და მარქსთან რობინზონ კრუზოს მაგალითი, არ ვიცი ხა თქვენ ამან კარგად იცით, მაგრამ ანუ ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ ვთქვათ მარქსი ვთქვათ კლასიკური ეკონომიკის თეორია ფიქრდება იმით, რომ ამბობს, რომ ჩვენ ვერასდროს ვერ ვილაპარაკებთ იმისთვის რომ ანალიზი მოვახდინოთ კონკრეტული სოციალური კანონების და კონკრეტული რაღაც სოციალურობის ანალიზი რომ მოვახდინოთ, ჩვენ ვერასდროს ვერ დავიწყებთ ინდივიდუალური იზოლირებული წევრების ანალიზით და ვერ წარმოვიდგენთ, რომ მაგალითად აი რობინზონ კრუზო თალკეთ კუნძულზე რომ ეცხოვრა, როგორ დაარეგულირებდა თავის ცხოვრებას, აი ამის განხილვა ჩვენ რამის მოგვცემს სოციალური წყობის ანალიზისთვის. ამას ვერასდროს ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ის რაც ჩვენ განვიხილავთ სოციალურ ერთობაში როგორც სუბიექტს, ეს არ არის იგივე რაც არის განცალკევებული ადამიანი იზოლირებული სტრუქტურისგან, ხო? ეს ჩვენი საწყისი ვერ იქნება სოციალური ერთობის ანალიზისთვის, ხო? რადგან სუბიექტები, თქვათ, ხო და ანუ რაღაცა ის წევრები, რომელიც ანალიზს ჩვენ ვახდენთ კონკრეტული სოციალურობის შიგნით, ერთმანეთს განსაზღვრავენ, ურთიერთ განსაზღვრებაში იმყოფებიან და მათი ერთადერთი შინაარსი, აი ეს არის მართ არ უკეთდავად, არის არა მათი შინაგანი შინაარსი, რომელიც მათ ისევ შენარჩუნებული ექნებოდა სტრუქტურის გარეთაც, ხო? არამედ მათი ერთმანეთთან მიმართებაში განსაზღვრული შინაარსი. ანუ კიდევ ერთი მაგალითი რომ მოვიყვანო, მაგალითად ისევ ვთქვათ რაღაც მათთან დაკავშირებით, შეიძლება ვილაპარაკოთ აი ამ ტიპის რაღაც ვთქვათ მუშათა კლასის, როგორც კაპიტალისტებს კლასის განსხვავებას. ხო, ჩვენ ვერ ვილაპარაკებთ ვერანაირ ტიპის სუბიექტურ იდენტობაზე, ან სუბიექტურ ცნობიერ იდენტობაზე, თუ ის არ იქნება შეპირისპირებული მეორესთან. სტრუქტურალიზმის ეს არის მთავარი დაშვება, ხო? ასე ვთქვათ გენდერის თუ ვთქვათ რაღაც ტიპის ფემინისტური თეორიების მხრივ, შეგვიძლია ვილაპარაკოთ ნუ ვთქვათ სქესობრივ თუ გენდერულ განსხვავებაზე, როგორც ერთმანეთის განსხვავებაზე, ხო? ანუ ქალის და კაცის მაგალითად პოზიციები არსებულ სტრუქტურაში ერთმანეთთან მიმართებაში განისაზღვრება და არა მათი შინაგანი, თქვათ, რაღაცა მახასიათებლებით, ხო? და აქედან გამომდინარე, ეს იგი სტრუქტურალიზმისთვის სუბიექტი შეიძლება იყოს მხოლოდ არსებულ სტრუქტურაში, სხვებთან მიმართებაში და ურთიერთობაში მყოფი და ის ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება იზოლირებული, რადგან იზოლაციაში ის საკუთარ შინაარსსაც კარგავს, იმიტომ რომ ეს საკუთარი შინაარსი მხოლოდ სხვებთან მიმართებაში მიენიჭება მას, ხო? და ისევ კინაზე დაწინაურებას მაგალითად ქვემდებარეს ქვემდებარეთ ხდის, სწორედ მისი მიმართება სხვა წევრებთან და არა რაიმე კონკრეტული სიტყვის შინაარსი, რომელიც კონკრეტულად ქვემდებარე იქნებოდა, ხო? ანუ არა რაღაც შინაარსი მახასიათებელი. ხო, იგივე აქედან გამომდინარე, ის სტრუქტურალიზმის მიხედვით, ისე ნებისმიერი ერთეულის იქნება ეს სუბიექტი თუ მასა ერთობა თუ ასე შემდეგ, ხო? ნებისმიერი ერთეულის მეორესთან მიმართება, მეორე სუბიექტთან, სხვა რაღაც სხვა ობიექტთან თუნდაც, ხო? არის ერთის პოზიციის ერთი სტრუქტურულად განსაზღვრული ადგილის მეორესთან მიმართება, მეორე სტრუქტურულად განსაზღვრულ ადგილთან მიმართება და ეს პოზიციური მიმართებები წარმოქმნიან კონკრეტულ შინაარსებსაც, ხო? ხო, და ანუ აქედან გამომდინარე რაღაც ტიპის ხო ისე ვთქვათ, პრინციპში რაღაც ტიპის ცნობიერება, ასე ვთქვათ, სუბიექტური ცნობიერება, სუბიექტის ქმედება, სუბიექტის საქციელი, მისი ნათქვამი და ასე შემდეგ რეგულირდება იმით, თუ რა პოზიციაში დგას ის სხვებთან მიმართებაში და არა პირიქით მას აქვს რაღაცა თავის თავადი შინაარსი, რომელიც არეგულირებს მის სხვებთან მიმართებას, ხო? პრინციპში ეს იყო პირველი საკითხი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი იყო, რაც მინდა რომ მეთქვა და რაც მინდა რომ აი კარგად გავიაზროთ და დავიმახსოვროთ. ეს არის პირველი საფუძვლიანი პრინციპი, რომელიც რაღაც ტიპის სიხშულეებს ქმნის ცვლილებაზე ფიქრისთვის, ხო? რა ტიპის ცვლილება შეიძლება მაშინ სუბიექტმა განახორციელოს აი ამ სტრუქტურასთან მიმართებაში, თუ ის ყოველთვის სტრუქტურასთან დაქვემდებარებული არის იმისთვის, რომ სუბიექტი იყოს, ხო? ახლა ცოტა ჩავუღმავდები ამ საკითხს, აი ორ საკითხს განვიხილავ კიდევ. პირველი იქნება ისევ ეს სიმბოლური კანონი და კარგად რომ ჩავუღმავთ იმას, თუ რას გულისხმობს სიმბოლური კანონი და სიმბოლურ შრეში, რომელიც აი სტრუქტურული წევრების ნიშნულობას არეგულირებს იმით, რომ მათ ერთმანეთთან მიმართებებს არეგულირებს, ხო? და მეორე იქნება თუ რა ტიპის ცვლილება შეიძლება ილაპარაკოს სტრუქტურალიზმმა მის თეორიის შიგნით.
სიმბოლურ კანონზე რო ვილაპარაკოთ, ხო? აქ უნდა ხა შემოვიტანო, ვიფიქრე შემომეტანა თუ არა, ეს ისე ცოტა რთული საკითხია, მაგრამ ძალიან მოკლედ ვიტყვი და იმედია რაღაცა მაინც დაგჭირება რა, ყოველ შემთხვევაში დისკუსიაში მე რა განვალოცოთ თუ დაუგებარი იქნება, ხო? ეხა მინდა შემოვიტანო სტრუქტურალისტური ლინგვისტიკის ერთ-ერთი მთავარი საწყისი პრინციპი მნიშვნელობის წარმოქმნის შესახებ, ხო? რომელსაც პრინციპში ყველა სხვა შრეში უკვე სტრუქტურალიზმი ეყრდნობა, ხო? აი ამ სოციური ანული, ასე ვთქვათ, თეორია მნიშვნელობის შექმნის შესახებ ენაში, ხო? ამ საქმე იმაშია, რომ თუ მანამდე ენაში მნიშვნელობის წარმოქმნა, ხო? ნებისმიერი მნიშვნელობის წარმოქმნა, რომელსაც ჩვენ სხვადასხვა რაღაცებს ვანიჭებთ, ხო? თუ ეს განიხილებოდა ორგანიზომებიანად, ესე იგი, რომ იყო რაღაც რეალური საგნები და მათი აღნიშვნა ხდებოდა ენობრივი მნიშვნელობის მიცემით მათთვის, ხო? სტრუქტურალიზმი ამას მთლიანად ცვლის და მას შემოაქვს სამი განზომილება პრინციპში, ხო? სადაც რეალური განზომილება უკვე საერთოდ აღარ შემოდის მნიშვნელობის წარმოების პროცესში. ანუ რაღაცნაირი ფიზიკური რეალობა პირდაპირ არ მიემართები, როდესაც მე მას მნიშვნელობას ვაწლებ. ეს არის სტრუქტურალიზმი თავად დაშვება, ხო? რატომ? იმიტომ რომ ეს რეალობა თავისთავადად არასდროს არ არის წინასწარ კლასიფიცირებული რეალობა, რომელსაც მე უკვე შემდეგ მიუყენებდი კონკრეტულ სიტყვას, კონკრეტულ აღნიშნავს, ხო? ესე იგი, აი ამ ტიპის რეალურ ფიზიკურ მოვლენებში, ხო, ყველაფერი პრინციპში ერთი არის, იმიტომ რომ სტრუქტურალიზმის მიხედვით როგორც კი შემოდის უკვე კლასიფიკაციის და ერთისგან მეორეს განსხვავების პროცესი, ხო? რომელიც აუცილებელია იმის რომ ერთ-ერთი მნიშვნელობა ქონდეს და მეორეს მეორე მნიშვნელობა ქონდეს, ხო? ამ მომენტში უკვე შემოდის მნიშვნელობის მიცემის პროცესი, ანუ უკვე შემოდის სიმბოლური შრე. ანუ ეს რას ნიშნავს? რომ როგორც კი ხდება ერთისგან მეორეს გამოყოფა, რაღაც ერთისგან მეორეს გამოყოფა, ან მე საკუთარი ჩემი საკუთარი იდენტობის, ჩემი საკუთარი თავის, ხო, ჩემი საკუთარი თავის გაცნობიერება, როგორც კი ხდება, ეს ყოველთვის ხდება სხვისგან გამოყოფის მეშვეობით და ეს ყოველთვის უკვე არის მნიშვნელობის მიცემის პროცესი, ანუ ეს უკვე ყოველთვის არის აღნიშნვის პროცესი, ხო? ესე იგი, ამ აღნიშნვის პროცესში, მნიშვნელობის მიცემის პროცესში ყოველთვის შემოდის სიმბოლური შრე, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ რაიმე რეალურის გაცნობიერება მოახდინოთ, ხო? ის თარგმნოთ ცნობიერად, ხო? ანუ კლასიფიკაცია და აღნიშვნა უკვე არის სიმბოლური თარგმნის პროცესი. და ამ სიმბოლური თარგმნის პროცესში ჩვენ გვაქვს ეს ორი ნაწილი, მაგრამ არც ერთი ამათგანი არ არის უბრალოდ რეალური ფიზიკური საგანი, ხო, რომელსაც მე პირდაპირ ვანიჭებ რაღაცა სახელს, ხო, ასე ვთქვათ. ეს რეალური საგანი ერთი ცალკე შრეში რჩება, როგორც ჯერ არ არაკლასიფიცირებული და ამის გარდა მაქვს მე მნიშვნელობის მიცემის პროცესში ორი შრე და ეს არის აღნიშნული საერთოდ რაღაცას რითი აღნიშნავ მე და აღნიშნული შრე. და ხა აქ მინდა რა პატარა ის მაჩვენებინა, რა ქვია, სურათი. Ну, в принципе, здесь даже мишнолование არ არის, მაგრამ მოდი ჩეთში ჩაგიდებ, ძალიან მარტივი ის არის, რა ქვია, გრაფა, ასე თქვა, ან სოციურიანული ლინგვისტიკის და შეგიძლიათ ნახოთ, ან პირდაპირ Google-ში ჩავწერე და რომელთა ფოტო უბრალოდ აი პირდაპირ დავდე. შეგიძლიათ გახსნათ უბრალოდ. ანუ რას ნიშნავს ახლა, რომ ამ მნიშვნელობის მიცემის პროცესში მოკლედ ჩვენ გვაქვს ორი შრე, ხო, აღნიშნული და აღნიშნული შრე. და ეს აღნიშნული შრე უკვე არის კლასიფიცირებული, ერთმანეთთან გამოყოფილი იდეა. ანუ მე როდესაც რაღაც აღნიშნავ, მე უკვე აღნიშნავ არა უბრალოდ რეალურს, არამედ უკვე იდეას იმის შესახებ, იმის შესახებ თუ რას აღნიშნავ, რომელიც უკვე ყოველთვის გამოყოფილია სხვებისგან. ანუ მაგალითად, ხო, აი ამ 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 ფოტოზეც არის ხის მაგალითი განხილული, ხო? ესე იგი, როდესაც მე აღვნიშნავ რაღაცა სოციალურ მოვლენას, ხო, მაგრამ ახლა ამ მომენტში ხე გულისხმობთ, ხო? მე აღვნიშნავ ხის იდეას და არა უკვე ერთ კონკრეტულ რეალურ ფიზიკურ ხეს, ხო? არამედ რაღაცა უკვე აბსტრაქტულ, ასე ვთქვათ, იდეას, რომელიც ერთმანეთში, ანუ ახცენს რაღაცა გაერთიანებას ბევრი სხვადასხვა ტიპის ხის, რომელიც მე შემიძლია ერთი და იგივე აღნიშნელით აღნიშნო შემდეგ, ხო? ესე იგი, აღნიშნავ არა კონკრეტული სიტყვა, უკვე აღნიშნული კონკრეტული სიტყვა, აღნიშნავს არა საგანს, არა კონკრეტულ ფიზიკურ საგანს, არამედ აღნიშნულს, უკვე კლასიფიცირებულ იდეას, ხო? და სწორედ ამიტომ სტრუქტურალიზმისთვის ესე იგი, სიმბოლური წესრიგი რეგულირდება ერთი სიხრივ, აი ამ ტიპის მიმართებით აღნიშნელებს და აღნიშნულებს შორის, რომელიც რეალურის უკვე თარგმნა არის ყოველთვის, ხო? და არა რაღაცა ტიპის რეალური, რომელიც თავისი არსით, თქვა, იწევს იმას თუ როგორ აღნიშნავ მე მას, ხო?
თუმცა მეორე მხრივ ეს აღნიშნულები რომელსაც მე რომელსაც მე აღნიშნავ როგორ კლასიფიცირებულ რაღაცებს ხო ეს აღნიშნულები არის სრულიად პირობითი აღნიშნულები მათ არ აქვს რაიმე შინაგანი კავშირი იმასთან რასაც მე ამთ აღნიშნავ ხო ეს ძალიან მარტივი არის როგორ ხაი ძალიან ძალიან მოხდები ამაზე ლაპარაკს ხა რატო არის პირობითი კიდე რას ნიშნავს რომ ეს პირობითი არის რას გვაძლევს ხო ეს ჩვენ ამ მხრივ ეს ნიშნავს რომ მათ არ აქვს რაღაც თავისთავადი მახასიათებელი ვის გამოც ისინი აღნიშნავენ ამა თუ იმ იდეას ამა თუ იმ აღნიშნულს ხო და ამისგან განსხვავებით ისინი ამ აღნიშნულები თავის შინაარს იძენენ მხოლოდ ერთმანეთთან მიმართებაში ერთმანეთთან განსხვავებულობის გამო ანუ ხე ეს იმიტომ ქვია ხე და არა მაგიდან მაგიდას იმიტომ ქვია მაგიდან არა სკამი ხო რომ რომისგან ან მაგიდას იმიტომ ქვია მაგიდან რომისგან განსხვავებული სკამისგან და ამეტი არაფრის გამო ხო ეს არის პირობითი აღნიშნულია ხო აბსოლუტურად და სწორედ ამიტომ ისე ენა სტრუქტურალიზმისთვის არის ის სიმბოლური წესრიგი, რომელიც აი ასეთი ტიპის სიმბოლური კანონის მეშვეობით, რომელიც აწესრიგებს აღნიშნულთა ერთმანეთთან მიმართებებს, ხო? რომელიც გამოყოფს ერთმანეთს მეორისგან იმით, რომ ის არ არის მეორე, ხო? ამით აწესრიგებს იმას, თუ სად გადის ზღვარი ერთ აღნიშნულს და მეორე აღნიშნულს შორის, ერთ წევს და მეორე წევს შორის. და სწორედ აი ამ ტიპის ზღვარის გავლების მეშვეობით ერთ წევს და მეორე წევს შორის, ხო? ის თარგმნის არა კლასიფიცირებულ, თქვა რაღაც ერთმანეთთან განუყოფელ რეალობას აღნიშნვის დროს, ის თარგმნის აღნიშნულების მექანიზმების მეშვეობით, ოღონდ წინასწარ განსაზღვრული აღნიშნულების მექანიზმების მეშვეობით, რომელიც შემოსაზღვრული არის უკვე, რა ერთი ვერ იქნება მეორე. ის აუცილებლად უნდა იყოს ის აუცილებლად უნდა იყოს ერთი, რომელიც მეორეთან განსხვავებულია, იმისთვის რომ მან იმოქმედოს, ხო? ხო, რატო ვილაპარაკე ამდენი ენაზე? საქმე იმაშია, რომ ეს იგი სტრუქტურალიზმისთვის როგორც უკვე ფათე დისციპლინებში თუნდაც ხო მეთოდოლოგიისთვის ნებისმიერი სოციოკულტურული მთლიანობა რომელშიც სხვადასხვა მნიშვნელობები გვაქვს მოცემული ანუ სიმბოლური მთლიანობა ხო სწორედ ასეთი ტიპის სტრუქტურული მთლიანობა როგორც ენაა ეს რას ნიშნავს რომ ის რეგულირდება კანონით რომელიც აწესრიგებს მასში აღმნიშვნელების ურთიერთმიმართებებს და იმას თუ სად გადის ზღვარი მათ შორის სად გადის ზღვარი რაღაცა ერთი ტიპის ჯგუფს შორის და მეორე ტიპის ჯგუფს შორის კონკრეტულ ერთ ინდივიდს და მეორე ინდივიდს შორის ხო და ასე შემდეგ ხო? ესე იგი, ის აწესრიგებს იმას, თუ რა ადგილი და პოზიცია უკავიათ ერთმანეთთან მიმართებაში იმ წევრებს, რომლებიც რაღაც მნიშვნელობას აღნიშნავენ აი ამ კონკრეტულ სოციოკულტურულ ერთობაში. ხო? და ასეთი აღნიშნულია სწორედ სტრუქტურალიზმის სუბიექტის. ეს არის აღნიშნული, რომელიც აღნიშნავს კონკრეტულ მნიშვნელობას, კონკრეტულ აღნიშნულს, ხო? მაგალითად, ქმედების განხორციელებას, მოქმედებას, ხო? მაგრამ იმისთვის, რომ ამ აღნიშნულს ეს მნიშვნელობა ქონდეს, ის უნდა დაემორჩილოს იმ სიმბოლურ კანონს, ხო, რომელიც აღნიშნულებს შორის მიმართებებს აწესრიგებს. ესე იგი, იმის შესახებ სიმბოლურ კანონს, თუ სად გადის ზღვარი ერთ სუბიექტ და მეორე სუბიექტ შორის, ხო? და რა ტიპის მიმართება არის შესაძლებელი ერთ სუბიექტ და მეორე სუბიექტ შორის, ხო? და სწორედ აი ამის მიხედვით არის შესაძლებამდე კონკრეტული სუბიექტის შინაარსიც განსაზღვრული, ხო? ამიტომ აქ ენა შეგვიძლია გავიგოთ როგორც კულტურა, როგორც სოციალურობა, რომელიც თავისი მნიშვნელობების წარმოების პროცესში აწარმოებს აი აღნიშნულთა სტრუქტურას და აწარმოებს კანონს, რომლითაც აი ეს აღნიშნულებს ის მაგალითად სუბიექტებს შეუძლიათ ერთმანეთს მიემართონ. ანუ ენა და სიმბოლური კანონი აწესრიგებს მიმართებას ერთი წევრის, ერთი აღნიშნულის სხვასთან, ხო? ნებისმიერ სხვასთან, სადაც ყოველი ერთეული უკვე განსაზღვრულია აი ამ სხვის მიმართ, ხო? და არა თვითკმარად, ან თავისთავად. ესე იგი, ნებისმიერ ერთეულს თავისთავად ან თვითკმარად მნიშვნელობა კი არ აქვს, არამედ მისი მნიშვნელობა ყოველთვის სხვასთან, სხვისგან გამოყოფილობაში არის განსაზღვრული, ხო? და სწორედ აი ამ ტიპის მიმართებას ეწოდება სტრუქტურა. ესე იგი, სტრუქტურა ეწოდება იმას, რომ ისეთ ფლიანობას, რომელშიც აი ეს ერთმანეთისგან განსხვავებულობა, ერთმანეთთან მიმართება განსაზღვრავს მნიშვნელობებს, ხო? სადაც ერთ-ერთეულს ყოველთვის ყოველ მეორესთან მიმართებაში, ერთ-ერთეულს განსხვავება ყოველთვის ყოველ მეორესთან მიმართებაში არის შესაძლებელი, რადგან სწორედ ეს მიმართება განსაზღვრავს ორივეს, როგორც პირველ, ასევე მეორეს, ხო? მათ შორის სუბიექტს, ერთ სუბიექტს მეორე სუბიექტთან მიმართებაში. და ანუ აქედან გამომდინარე, ესე იგი, ეს სტრუქტურალიზმი არის აღნიშნულის კავშირების შემსწავლელი მეთოდოლოგია, ხო? და ნებისმიერ ერთეული იქნება ეს მაგალითად ფსიქიკური პროცესი, თუნდაც ხო რაღაც კონკრეტული ფსიქიკური პროცესი, კულტურული ფორმაცია, სოციალური მოვლენა, სოციალურ-ბიოლოგიური სხეული, ხო? თუაც ნებისმიერი ასეთი ერთეული რომელიც ანალიზ ობიექტია, ასე ვთქვათ, განისაზღვრება და ანალიზი ხდება სწორედ მათი ერთმანეთთან მიმართებების, ხო? როგორც რაღაცა საერთო ენის, საერთო კანონის ნაწილების, საერთო სტრუქტურული ურთიერთობების და საერთო სტრუქტურული მიმართებების
ნაწილების. ხო, სწორედ აქედან გამომდინარე პრინციპში ესეთი სიმბოლური იქიდან გამომდინარე სიმბოლური წესი იგი ნებისმიერი ერთეულის თუ სუბიექტის მნიშვნელობას წარმოქმნის სხვასთან, სხვა აღნიშნულთან მიმართებაში, შეიძლება ითქვას, რომ ნებისმიერი წარმოქმნილი მნიშვნელობა და მნიშვნელობის წარმოქმნის პროცესი არის სტრუქტურალიზმისთვის პოლიტიკური საკითხი, აბსოლუტურად, თუ გავიგებთ პოლიტიკას, როგორც სხვასთან, განსხვავებულთან მიმართების რეგულირებას, ხო? ანუ სწორედ ამიტომ, ანუ იმიტომ, რომ სიმბოლური კანონი არის ის, რომლის მეშვეობითაც ითარგმნება რეალური შეხულებრივი არსებობა და რეალური მატერიალური ყოფა ითარგმნება სხვასთან მიმართებაში და მხოლოდ აი ამ სხვასთან მიმართებაში შეიძლება მას საკუთარი მნიშვნელობა, ხო? შეიძლება ითქვას, რომ ამიტომ ნებისმიერი ასეთი სიმბოლური კანონი არის ფუნდამენტურად პოლიტიკური კანონი იმის შესახებ, თუ როგორი მიმართებები შეიძლება არსებობდეს სხვასთან, განსხვავებულთან, ხო? და ნებისმიერი უკვე შემდეგ გაცნობიერებული მაგ იდეოლოგიური ცნობიერება თუ წარმოსახვითი ერთობა და იდეები იმის შესახებ, თუ ვინ ვართ, თქვა ჩვენ, სხვა განსხვავებულობა და ასე შემდეგ, ხო, ნებისმიერი ასეთი თარგმნის კონკრეტული მნიშვნელობების შექმნის სამუშაო, ხო, უკვე სტრუქტურალიზმის მიხედვით უკვე იყენებს სიმბოლურ კანონს, ანუ ენის კანონს, ხო, რომელიც უნდა დაუშვათ იქამდე, სანამ კონკრეტულ იდენტობებს, თუნდაც პოლიტიკურ იდენტობებს თუნდაც პოლიტიკურ იდენტობებს დავილაპარაკებთ, ხო, უნდა დაუშვათ სიმბოლური კანონი იმის შესახებ, თუ როგორ არის შესაძლებელი, რომ ერთი ერთეული მიემართოს მეორეს, სად უნდა გადიოდეს მათ შორის ზღვარი, იმისთვის, რომ შემდეგ უკვე კონკრეტული სხვადასხვა იდეოლოგიის თუ სხვადასხვა კულტურისთვის განსხვავებული შინაარსები მოუძებნოთ უკვე ამ იდენტობებს, ხო? ან მაგალითად ისევ შეგვიძლია მოვიყვანოთ თქვენ წინადადება, ქვემდებარე, ხო? და თქვათ, რომ არც არ ვიცი, მაგალითად აი წინადადება ჩვენ მოვდივართ, ხო? რომ თქვათ, ხო, წინადადება ჩვენ მოვდივართ, ხო? ჩვენ არის პრინციპში ქვემდებარე, ხო? ყველაზე მარტივი ისეთი, ხო? ესე იგი, იქამდე სანამ განსხვავებთ უკვე ვინ ვართ ჩვენ, თქვათ, რაღაც რა ფერის კანი გვაქვს, რა გენდერი თუ რა ბიოლოგიური სქესი და ასე შემდეგ, ხო? აქამდე სანამ განსხვავებთ ჩვენს კონკრეტულ იდენტობას, იდეოლოგიას, აუცილებელია, რომ ეს ჩვენ როგორც თქვენ მდებარეთ წინადადებაში გამოყოფილი იყოს სხვისგან, ხო, სხვისგან. ანუ აუცილებელია, რომ ის ემორჩილებოდეს კონკრეტული ენის კანონებს, რომელიც მას ხდის ქვემდებარეთ, ანუ რომელიც მას ეუბნება თუ სადგერი სხვარი მას და სხვა შორის, ხო? ამიტომ, ესე იგი, სიმბოლური კანონი ყოველთვის მოიძებს რაღაც ტიპის ექსკლუზიურობას, ხო? ანუ ის განისაზღვრება ყოველთვის რაღაც სხვასთან იმართებაში, ხო? ის პრინციპში გამოდის, რომ ვერ იქნება მთლიანად ინკლუზიური, ხო? ყოველთვის უნდა იყოს არსებობის მისთვის სხვა. და ამიტომ, ესე იგი, მთავარი მახასიათებელი სტრუქტურალიზმის არის ის, რომ მის მიხედვით, ესე იგი, ისე ვთქვი, პრინციპში რეალურში წარმოსახვით ყოფნას შორის, ხო, იდეოლოგიური გაცნობიერება ყოფნას შორის და რეალური ყოფნას შორის იქნება ეს მაგალითად ერთ მხრივ შეულებრივი რეალობა და მეორე მხრივ ცნობიერი რეალობა, თუ ვთქვათ რეალური სოციომატერიალური პირობები და მეორე მხრივ იდეოლოგიაში ნათარგმნი ეს ვთქვათ პირობები, ხო? ნებისმიერ ასეთ წილს შორის ურთიერთობას და მათ შინაარსებს არეგულირებს სწორედ სიმბოლური კანონი და სიმბოლური წესები. ის თუ როგორ ხდება მიმართება განსხვავებულობასთან, ხო? და არა რამე რეალური შინაარსი ცნობიერი განაზრებები, ხო? ამიტომ ესე იგი, სიმბოლური სტრუქტურა და სიმბოლური წესრიგი არის რაღაც წეს დაქვემდებარებული ქსელი და კავშირები, ხო? ანუ განსაზღვრავს სწორედ ეს კავშირები და სიმბოლური ქსელი, როგორც ამ კავშირების ქსელი, ხო? არის ის, რაც განსაზღვრელი და მაკონსტრუირებელი არის ნებისმიერი შინაარსის, ხო? და განსაზღვრავს იმას, თუ რა შესაძლო შინაარსები შეიძლება ჰქონდეს უკვე კონკრეტულ აღნიშნულებს. იმით, რომ პრინციპი განსაზღვრავს ამ შინაარსის საზღვარს, ხო, ლიმიტს, ხო? და იმას თუ რა ტიპის მიმართებები არის შესაძლებელი და ამ მიმართებების ლიმიტს. თუმცა არა კონკრეტული შინაარსების ლიმიტს, ხო? აი ყველა სხვადასხვა შინაარსის ელემენტი შეიძლება შემოვიტანო, მაგრამ ვერ შევცვლი იმ მიმართებების შინაარსს, რომელიც უკვე ცნობილ განსაზღვრული არის, ხო? ამიტომ სტრუქტურაზე მეხო ესე იგი, სწორედ აი ასეთი სიმბოლური წესი, სიმბოლური კანონი არის საწყისი პრინციპი ნებისმიერი სოციალურობისთვის. ნებისმიერი ტიპის ურთიერთყოფისთვის, ხო? ნებისმიერი ტიპის მრავლობითობისთვის აუცილებელი არის აი ესეთი ტიპის სიმბოლური კანონი იმისთვის, რომ მოხდეს შემდეგ მისი კატეგორიზება. და გამოდის, რომ სტრუქტურალიზმი ამბობს, რომ შეუძლებელია პრინციპში სხვანაირი სოციალური წესი, რომელიც არ ექვემდებარება სიმბოლურ სტრუქტურულ კანონს, რადგან ეს კანონი არის აუცილებელი უნივერსალური კანონი, ხო? რატო არის ეს ასეთი პრინციპი მნიშვნელოვანი? აქ ლაპარაკი იმედია, რომ სტრუქტურალიზმის მიხედვით იმ სიტუაციაში სადაც არ არის შემოტანილი სიმბოლური კანონი და ის ლაპარაკობს იმ სიტუაციებზე, მაგალითად, ხასაგულა გავხსნათ,
სტრუქტურა ისტორიი ფსიქოანალიზი ხო მაგალითად რომელიც ლაპარაკობს კონკრეტული ინდივიდის მაგალითად ნახავშზე ხო მაგალითად და შეგვიძლია გავხსნათ ამიტომ პატარა ბავშვი რომელიც იქიდან გამომდინარე რომ სუბიექტზე როცა ლაპარაკობთ და სიმბოლურ კანონს დაქვემდებარებულ ადამიანზე ლაპარაკობთ თქვენ არ ლაპარაკობთ ბიოლოგიურ ხელზე ხო გამოსი ბავშვი პირდაპირ არ იბადება ხო სიმბოლურ კანონში როდესაც ბიოლოგიურად იბადება არამედ მისი სოციალიზაციის პროცესში ხდება მისი დაქვემდებარება სიმბოლურ კანონისთვის რომელიც მას გარდაქმნის სუბიექტად ხო და ამიტომ რაღაცა სანამ ეს პროცესი მოხდება პრინციპში მაგალითად სტრუქტურული ფსიქოანალიზი ლაპარაკობს ისეთ პერიოდზე როცა ჯერ ეს არ არის მოხდარი ანუ სიმბოლური კანონი არ არის მყარად შემოსული ადამიანის ცნობიერებაში ვთქვათ ხო და რა ხდება ამ დროს ესე იგი ასეთ სიტუაციებში სადაც არ გვაქვს ვერ კიდევ გაშინაგნებული ინტერნალიზებული სიმბოლური კანონი სტრუქტურულად მიხედვით რჩება მხოლოდ რეალური და წარმოსახვითი სფეროები ხო ანუ ეს კი რეალური როგორც განურჩეველი არაკატეგორიზებული არსებობა რომელიც წარმოსახვით იდენტობებში თარგმნას მინიმუმად ცდილობს მაგრამ არ გვაქვს სიმბოლური კანონი ჯერ მყარი რომელიც გვეტყოდა ზუსტად სად გადის ზღვარი აი ამ წარმოსახვით იდენტობებს შორის ხო და აი ამიტომ ზუსტად ხო თქმა იმაშია რომ აი ასეთი ტიპის რეალური თარგმნა პირდაპირ წარმოსახვითში ხო სიმბოლური კანონის გარეშე სტრუქტურაზე მიხედვით ვერასდროს არის ერთმნიშვნელოვანი ის ვერასდროს წარმოქმნის ერთ საბოლოო მნიშვნელობას მას ყოველთვის აკლია დამასრულებლობა საბოლოობა დასკვნითობა აი ის ტექსტი რაც გამომგზავნე თუ წაიკითხეთ ან გადახედეთ აი ისიც იქათ არის ამაზე ლაპარაკი თუმცა ვიცი რომ შეიძლება რთული ყოფილიყო გადახედეთ ანუ საქმე იმაშია რომ ესე იგი აი ქვემდებარეთ მაგალითზე რა ვიყოთ ხო ისე ხო ასეთ სადაც არ არის სიმბოლური კანონი მყარად შემოსული ხო ასეთ სიტუაციაში ქვემდებარემ როგორც სუბიექტმა ასე ვთქვათ არასდროს იცის ზუსტად თუ რომელი წევრია ის წინადადების ხო სხვა წევრებიც ხო არ არსებობს მისნაირი თუნდაც ხო არ არსებობს მისნაირად ერთმნიშვნელოვანი კანონი რომელიც მას გამოყოფდა და რომელიც დაარეგულირებდა სხვა წევრებთან მის მიმართების შესაძლებლობებს და ამიტომ ის ვერ არის ბოლომდე ქვემდებარე ასე ვთქვათ რადგან ის ვერასდროს ვერ არის ერთმნიშვნელოვან კანონად დაქვემდებარებული და ასეთი სიტუაცია ამიტომ არასდროს არ აწარმოებს საბოლოო მნიშვნელობას და მისი მნიშვნელობა ამიტომ ყოველთვის რია არის ინტერპრეტაციისთვის და ეს არის ძალიან პრობლემური სტრუქტურალიზმის მიხედვით, იმიტომ რომ ასეთ სიტუაციაში თქვენად ნებისმიერ ტიპს სუბიექტის ერთეული არის ჩართული თქვენად ინტერპრეტაციის თამაშებში პრინციპში, ხო, რაღაც ტიპის იდენტიფიკაციებში მუდმივად ერთმანეთთან და საკუთარი თავის ერთმანეთთან ბოლომდე ვერ გამოყოფაში, ხო, რაღაც ტიპის პროექცირებებში, გაორებებში, ვთქვათ, საკუთარი ანარეკლის დანახვაში ერთმანეთში, აი ამაზე იყო ტექსტი ლაპარაკი ხო? ესე იგი აქ ვერ ხდება ერთისგან მეორის საბოლოო განსხვავება და ამით ერთისგან მეორის განსხვავებული მნიშვნელობის წარმოება, ხო? და აქედან გამომდინარე, ესე იგი ის სიმბოლური წესრიგი, რომელიც განსაზღვრავს თუ როგორი უნდა იყოს ერთის მეორესთან მიმართება მათი პოზიციიდან გამომდინარე, განსაზღვრავს იმასაც, რომ თუ სად გადის ხო ზღვარი ერთსა და მეორეს შორის და ეს არის ამიტომ აუცილებელი იმისთვის, სტრუქტურალიზმის მიხედვით, რომ წევრებმა იფუნქციონირონ ნორმალურად, ასე ვთქვათ. ანუ იმისთვის რომ სტრუქტურა მიფუნქციონიროს და განვითარდეს ნორმალურად, ასე ვთქვათ, დევიაციების გარეშე, ხო? სტრუქტურალიზმის მიხედვით აუცილებელია ეს სიმბოლური განზომილება, რომელიც დასვამდა წერტილს წინადადების ბოლოს, ხო? ან დასვამდა წერტილს ინტერპრეტაციის ბოლოს. საბოლოობას შეძენდა საკუთარ თქვათ იდენტობას წყალებში, ხო? ან რაღაც გაცნობიერებულ რეალობას. და არ დასმოდა მაგალითად უბრალოდ ძიმეს, ვთქვათ, რომელსაც შემოაქვს რაღაცა ორაზროვნება, ხო, და რაღაცა მუდმივი ინტერპრეტაციების თამაშები. Ну, ხა, მაგალითად ფსიქოანალიტიკური ანუ სტრუქტურული ფსიქოანალიზი შეიძლება ისე შეიძლება წავიდეს, რომ ვთქვათ, რომ თუ ეს დამასრულებელი სიმბოლური კანონი არ არსებობს, თუ ეს წერტილი არ არსებობს, საქმე გვაქვს ადამიანებში მაგალითად სერიოზულ სუბიექტურ ფსიქიკურ აღჭურვებთან, ხო, როგორც არის მაგალითად ფსიქოზიან, შიზოფრენიან, რაღაცა ტიპის გაურება ზოგადად და რაღაცა იდენტიფიკაციები მოდნოთ, ხო? და ნუ აქედან გამომდინარე, ესე იგი სტრუქტურაზე ვთქვათ იმით, რომ ყავდეს რაღაც ტიპის ფუნქციონალური სუბიექტი, რომელიც ენაში იარსებებდა და მნიშვნელობას აწარმოებდა საკუთარი და სხვების მნიშვნელობას აწარმოებდა და ის მიემართებოდა სხვებს, მაშინ, როდესაც ის შეინარჩუნებდა თავის სუბიექტურობას, ხო, ეს სუბიექტი ამისთვის უნდა დაემორჩილოს აუცილებლად სიმბოლური კანონს. ანუ კანონს იმის შესახებ თუ სად გადის ზღვარი მასსა და სხვა წევრს შორის. თუ როგორი მიმართებებია ამ სხვასთან შესაძლებელი, როგორი კომუნიკაციაა სხვასთან შესაძლებელი, ხო? ის უნდა დაემორჩილოს ამ კანონს იმისთვის, რომ ის იყოს ფუნქციური სუბიექტი. ანუ
სწორედ სიმბოლური კანონის ინტერნალიზება წარმოქმნის ფუნქციურ სუბიექტს, ხო? და ახლა გავიხსენოთ ისევ ეს subject და subject-ით, ხო? რომელიც რაც ნიშნავს, ხო, რომაული სამართლიდან მოდის, რომაული სამართლიდან შეგვიძლია ვიმეორებდეთ, რომ ესე იგი სუბიექტი რომაულ სამართალში იყო ყოველთვის ის, ვინც ექვემდებარებოდა კონკრეტული მეფის კანონს. ანუ subjected to the რაღაცა, ხო, ხო, ანუ ესე იგი ის იყო მეფის კანონს დაქვემდებარებული და სწორედ ეს გარდაქმნა მას სუბიექტად, რომელსაც რაღაცა უფლებები ჰქონდა, შეიძლება ხო მოქმედა და ასე შემდეგ, ხო? ანუ სტრუქტურალიზმის მიხედვითაც სწორედ ეს სიმბოლური კანონი და მას დაქვემდებარება ხდის შესაძლებელს, რომ სუბიექტმა რაღაც კრეატიული შემოქმედებითი ქმედებები განახორციელოს, ხო? თუნდაც რაღაც ტიპის ძინა სხვასთან წინააღმდეგობრივი თუნდაც ქმედებები განახორციელოს, ხო? თუმცა ეს ქმედებები ყოველთვის არის რეგულირებული იმ შესაძლებლობების შიგნით, რომლებსაც რომელ შესაძლებლობებსაც იძლევა არსებული სიმბოლური კანონი წევრებს შორის საზღვრების და მათი მიმართულების მიმართულების დარეგულირებით, ხო? ყოველსაკი ეს მეთოდოლოგია სტრუქტურალისტური, ხო? არის პრინციპში ლაპარაკობს იმის შესახებ, თუ ეს სიმბოლური კანონი როგორ განსაზღვრავს იმას, თუ როგორ ვიაზრებთ ჩვენ რაღაცას, ხო? ან როგორ მეთოდს მიმართებისა, ან იმ რაღაცასთან, რეალობასთან, ჩვენ გარეთ არსებულთან, სხვასთან, ხო? თუ როგორ შეიძლება მივემართოთ ჩვენ სხვას, ჩვენგან გამოყოფილს, ხო? ესე იგი, სიმბოლური კანონი განსაზღვრავს იმ ნიშნულობებს, რომლებსაც ვაძლევთ რეალობას, მისი აღნიშნვის პროცესში, ან როგორ ვთარგმნით რეალურ მოვლენებს, რეალურ მატერიალურ პირობებს, მაგრამ არა პირდაპირ ეს არეგულირებს არა პირდაპირ ნიშნულობებს, არამედ ნიშნულობის მიცემის პროცესს განსაზღვრავს იმით, რომ განსაზღვრავს შესაძლებელ მიმართებებს, ხო? როგორი მიმართულება არის შესაძლებელი. და შესაძლებელი არის იმის მიხედვით, თუ სად გადის ზღვარი, თქო, მეს და სხვას შორის, ჩვენს და სხვებს შორის, ხო? და პრინციპში ასე წარმოქმნილი აღნიშნულები და ნიშნულობები და იდენტობები თუნდაც, ხო? სტრუქტურალიზმის მიხედვით უნდა იყოს დაქვემდებარებული აუცილებლად, აი ერთ უნივერსალურ აუცილებელ კანონს იმის შესახებ, თუ როგორი მიმართულებები არის შესაძლებელი. და სწორედ აი ამით უნდა დასვას მან წერტილი, ხო? დაასრულოს ღია მუდმივი შესაძლო ინტერპრეტაციები. და ხოლმე აი ამის შედეგად შეუძლია მათ რომ აწარმოოს რაღაც საბოლოო მნიშვნელობა, ხო? ხოლო ის რაც მათ არ ექვემდებარება, ხო? ის რაც ამ სიმბოლურ კანონს არ დაექვემდებარება და ამ კანონის მიხედვით არის ამ სტრუქტურალიზმის ჩარჩოში არის პათოლოგია, რაღაც დივერსია, ხო? შეიძლება ფსიქოანალიზმა მაგას შეიძლება იყოს რაღაც ტიპის გადა ან ფსიქოზზე, ხო? თან სიგიჟეზე თქვა, ხო? ესე იგი ეს არის რაღაც ტიპის გამონაკლისი, რომელიც ამ სიმბოლურ კანონში ეწერება როგორც გამონაკლისი, თუმცა სწორედ იმიტომ რომ ის ეწერება როგორც პათოლოგია, გამონაკლისი და ასე შემდეგ, ის ადასტურებს კანონის ლეგიტიმაციას, ხო? ისევ კანონისგან იღებს ის საკუთარ სახელს როგორც პათოლოგიას, ხო? ანუ იმ ადგილს იკავებს, რომელიც მისთვის უკვე წინასწარ განსაზღვრული არის პრინციპში, ხო? ესე იგი, რაც სტრუქტურალიზმის მიხედვით, ესე იგი, რაც არ ჩდება უკვე წინასწარ განსაზღვრულ პოზიციებში, ის არის განდევნილი პათოლოგიის ადგილზე. ანუ მისთვის არის გამონაკლისი წინასწარ განსაზღვრული ადგილი, რომელიც არის განდევნილი ამ ადგილზე, ხო? და ამ გაგებით ახლა სტრუქტურაში არსებული შესაძლო პოზიციების ადგილას შეიძლება სხვადასხვა შინაარსები დადგნენ, ხო, თქვენდებარე ადგილას შეიძლება ბევრი სხვა სიტყვა დავაყენო, ხო? მაგრამ ის მიმართებების ლოგიკა, რომელიც არის მათი ქმედებების, თქვათ და მათი შესაძლო მოქმედების განსაზღვრელი არის უნდა ამ შინაარსების განანაცვლების დროს, ხო? შეიძლება ერთ მაშინაარსმა მეორე ჩაანაცვლოს, მაგრამ არის უნდა მათ შორის მიმართებები. ანუ ის სიმბოლური კანონი, რომელიც აწესრიგებს სოციალური რეალობის მნიშვნელობებს და მასში სუბიექტების მოქმედების შესაძლო საზღვრებს, ხო? ესე იგი, აქედან პრინციპში გამოდინებს, რომ სტრუქტურალიზმის მიხედვით არ არის ამოწურვადი ელემენტების სია შინაარსობრივად, მაგრამ ის არის განსაზღვრული მიმართებების ერთობლიობა, ხო? მიმართებები არის ძინასწარ განსაზღვრული და არა კონკრეტული შინაარსები. ანუ ყველა შესაძლებელი მიმართება წევრებს შორის არის ძინასწარ განსაზღვრული და წევრების უნიკალურობაც, მათი განსაკუთრებულობაც, მათი კონკრეტული შინაარსებიც ხოლმე მიმართებების ლოგიკის მიერ მათი პოზიციითაა განსაზღვრული და არა ამ ლოგიკის გარეთ არის, ხო? მაგრამ ეს წევრების თუ ერთეულების რაოდენობა არ არის განსაზღვრული, ხო? შეიძლება ახალი დაემატოს, ახალი იდენტობა დაემატოს, ახალი აღმნიშვნელი დაემატოს, ახალი ტიპის ცნობიერება წარმოიქმნას, თქვა, რომელიც მაგალითად მოითხოვდა აღიარებას არსებულ წესრიგში, ხო? და შეიძლება მან მოიპოვოს აღიარება, ჩაეწეროს ამ წესრიგში, მაგრამ ეს ახალი ყოველთვის არსებული მიმართებების ლოგიკის, არსებული სიმბოლური კანონის შიგნით არის და ამიტომ განსაზღვრული არის ამით მისი მიმართულების სხვა თან.
ხო? შესაბამისად, ანუ ვიღებთ რაღაც ტიპის სტრუქტურულ მთლიანობას, რომელიც მთლიანობა არის არაშინაარსობრივად, მას ყოველთვის შეიძლება განემარტოს ახალი ერთეული, რომელსაც ახამდე არ მოიცავდა, მაგრამ მთლიანობა არის მასში არსებული შესაძლო მიმართებების წრე, ხო? მთლიანობა არის იმ ურთიერთობების, რომლებიც წევრებს შორის ფარდება. და სწორედ ეს მიმართებების მთლიანობა განსაზღვრავს კონკრეტული წევრების შინაარსებს, რაც და ამით განსაზღვრავს მაგალითად სუბიექტების პრაქტიკასაც, ხო? მათ თუნდაც წინააღმდეგობრივ პრაქტიკებსაც და რაღაც ტიპის თქვათ ცვლილებებს, როგორც ჩანაცვლებებს, ხო? ან როგორც ახალის პირველი ადგილას დაყენების შესაძლებლობას თქვათ, ხო? ახალი აღმნიშვნელი თქვათ, ახალი იდენტობის, ხო? მაგრამ ის ვერ ცვლის, ასეთი ტიპის ცვლილება ვერ ცვლის თვითონ შესაძლებელი მიმართებების ლოგიკას. და რატო ანუ კიდე ერთხელ ვთქვა, რომ არ არსებობს ცვლილების სუბიექტი, რომელიც იქნებოდა აი ამ ლოგიკის მიღმა, მაგრამ იქნებოდა ისა სუბიექტი. ხო, ყველა სუბიექტი იმიტომ არის სუბიექტი, რომ ექვემდებარება სტრუქტურის ლოგიკას და მისგან იღებს სახელს, ანუ ადგილს, მათ შორის პათოლოგიური სუბიექტი, ხო, პრინციპში პათოლოგიური ცვლილებში, ხო, ესე იგი იღებს საკუთარ სახელს, საკუთარ პოზიციას აი ამ სიმბოლურ კანონის შიგნით ისევ და ამიტომ პრინციპში ყველა ტიპის ცვლილების სუბიექტი, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია ვიყვარაკოთ, როდესაც ის მოქმედებს, როგორც სუბიექტი მოქმედებს უკვე არსებული კანონის მიხედვით. და ნუ გასაგები ალბათ, ნუ კიდე მარტივად აღსაქმელი არის, რატომ არის ეს პრობლემური ნებისმიერი, თქვა რაღაც ტიპის რევოლუციური ცვლილების თეორიისთვის, ხო? იმიტომ რომ ესე იგი სტრუქტურალიზმი შეუძლებელს ხდის მიმართებების წესების გარდაქმნას და ის ამბობს, რომ ყველა ტიპის, თქვა სოციალურობა აუცილებლად უნდა ეფუძნებოდეს მუდმივად აი ამ ექსკლუზიურ დამყარებულ ლოგიკას, მეს და სხვა შორის, ჩვენ და სხვა სხვებს შორის და სტრუქტურა შესაბამისად და მისი კანონები ინტერნალიზებული უნდა იყოს სუბიექტებში, როგორც სტრუქტურის შედეგებში და ამიტომ ვერც ამ ლოგიკის მიღმა არსებული სუბიექტი წარმოიქმნება, ხო? რომელიც ხო ამ სტრუქტურების მომტანი იქნებოდა. ამიტომ სტრუქტურის შიგნით ჩანაცვლება და გადანაცვლება ადგილების, თქო, სხვას იმავე ადგილზე შემოსვლა, მაგრამ ამის შედეგად ახალი სხვას გაჩენა, ხო? ახლა თქვენ შეგვიძლია პოლიტიკურად რაღაცაი ჩრდილოეთზე და სამხრეთზე ვილაპარაკოთ, თუნდაც ხო რაღაცა რა ტიპის თქო რაღაც დასავლეთზე და მის სხვაზე, ხო? და ახლა შემდეგ, ხო? ანუ სტრუქტურალიზმი შესაძლებლობას ხდის, ანუ აღიარებს იმის შესაძლებლობას, რა თქმა უნდა, და პირიქით ეს ერთადერთი სტრუქტურის მოძრაობა, სწორედ განაცვლებებით მოძრაობა არის სტრუქტურალიზმის მიხედვით, ჩანაცვლებებით ერთი ადგილის მეორეს მიერ, მაგრამ ამ ჩანაცვლების პროცესში ყოველთვის ამერქნება ახალი სხვა, ხო, ახალი მეორე, ხო? რომელიც ძველი სხვას ადგილას ეკავა მაგალითად, ხო? და ამიტომ სწორედ ასეთი ცვლილება არის ერთადერთი შესაძლებელი ცვლილება სტრუქტურალიზმის მიხედვით, რადგან სტრუქტურის გარეთ პრინციპში არაფერი არ არსებობს, ხო? და ერთადერთი ცვლილება მხოლოდ ამიტომ განაცვლება ჩანაცვლებან სახელ ცვლილებაა, ხო? ეს იყო პირველი მეორე საკითხი, რაც მინდა მეთქვა, ანუ ის რომ სიმბოლური კანონის მნიშვნელობა და მისი აუცილებლობა და უნივერსალურობა რო გაგვეგო, რომ ესე იგი ეს ამ ტიპის უნივერსალური სიმბოლური კანონი მოიცავს ყველა შესაძლო პოზიციას სოციალურ ერთობაში, თქვათ, ხო, მათ შორის მიმართებებს. ანუ სამდენად გასაგები იყო, შეგვიძლია ჩავშალოთ კიდე დისკუსიაში, რა თქმა უნდა. თუმცა კიდე ერთი საკითხი მინდა რომ მოკლედ შევეხო. და უფრო ჩავუღმავ თქვა რაღაცებს კიდე უფრო ნათელს მოგხსენ ალბათ ამას ვილაპარაკებ. ნუ რა არის ის, რაც პრინციპში სტრუქტურის შიგნით ჩანაცვლების და განანაცვლების მუდმივ შესაძლებლობას იძლევა, ხო? ესე იგი, განანაცვლება, განანაცვლება სახელმწიფოება რომ არ ყოფილიყო, სტრუქტურა იქნებოდა უძრავი და მუდმივად მყარი, ხო? და მუდმივად ერთი და იგივე იქნებოდა პრინციპში, ხო? მაგრამ ამის მაგივრად ჩვენ გვაქვს რაღაცა მუდმივად უსასრულო განანაცვლებებში და განანაცვლებებში ყოფნი განვითარება, ხო, სტრუქტურალიზმის მხრივ ერთ-ერთი განვითარება სწორედ ასეთი ტიპის განვითარება არის, ხო, რაღაც ერთმანეთი ანუ ჩანაცვლებაზე და განანაცვლებაზე ორიენტირებული, რომელიც აი ამ მხრივ ქმნის რაღაც ტიპის სიახლეებს, ხო? მაგრამ არა ახალ ლოგიკას, არამედ არსებულ ლოგიკის შიგნით სიახლეებს, ხო? მაგრამ რა არის ის, რაც ამ განანაცვლებებს და განანაცვლებებს ის შესაძლებლობს, ხო, როგორც ერთი რეგიონული ლოგიკის შიგნით განვითარებას, ხო? ხოიხა აქ შემოგვაქვს ეს უცნაური ტერმინი სტრუქტურალისტური მიდგომის მიხედვით, ესე იგი იმისთვის რომ სიმბოლურმა სტრუქტურამ მიმოძრაოს, ხო, და ეს ყველა სხვადასხვა ანთროპოლოგიაში იქნება, ფსიქოანალიზში იქნება, თუ სხვადასხვა მიმართულებაში ყველგან ხდება ეს, იმისთვის რომ მან მიმოძრაოს, აუცილებელია რომ ამ სტრუქტურაში არსებობდეს ცარიელი ადგილი, ცარიელი პოზიცია, ხო? და ეხა აქ დამახსენდა
თამაში რა იყო თუ გახსოვთ, აი ამის ფოტოსაც შევიდებთ ფეთში. რაღაც ძველი თამაში იყო, აი ტეტრისის მსგავსი თამაში იყო. აა ფაზლისავით რაღაც ესეთი აჩავიდებთ. ისე გაგუგლი, გაგუგლი უბრალოდ რაღაც ეს მაგ. აა თამაში იყო, მოკლედ რაღაც 9 უჯრა გვაქვს. აა 9-ი 10. 9 უჯრა გვაქვს, მოკლედ ფაზლისავით არის და უნდა ააჭო მოკლედ ეს ეს უჯრები ისე რომ რაღაცა შედგეს, ხო? მაგრამ იმისთვის რომ ეს ააჭო, ის იყო აუცილებლად ერთი ცარიელი ადგილი. თუ გახსოვთ ეს არ ვიცი და ანუ ასე აა 9 უჯრა გვაქვს და აქედან ერთი ცარიელი არის და ეს ცარიელი რო არის ერთი, ეს შეიძლება იმის შესაძლებლობას დანარჩენები გადავაადგილოთ. იმისთვის რომ რაღაცა ავაჭოთ, ხო? დაახლოებით ანუ ზუსტად ეს არის რაც უნდა ახსნა რა. სწორედ აი ასეთი ტიპის ცარიელი ადგილი, თუ ცარიელი პოზიცია სტრუქტურაზეც მიხედვით, არის აუცილებელი იმისთვის, რომ შესაძლებლობა გაჩნდეს გადანაცვლებების, ხო? ესე იგი, იმის რომ ესე იგი, ცარიელი აღმნიშვნელი, ხო, ეს არის რაღაც ტიპის ცარიელი აღმნიშვნელი, იმიტომ რომ ჩვენ ხედავ, იმიტომ რომ მას არ აქვს რაღაც არაფერს არანაირი კონკრეტული აღმნიშვნელი, ხო, რომელსაც ის აღნიშნავს, თუმცა აქვს თავისი ადგილი სტრუქტურაში, ხო, როგორც აღმნიშვნელს. ანუ ჩვენ აი ამ ფაზლზე მაგალითად ხედავთ მას, მის ადგილს ხედავთ, როგორც ცარიელს, ხო? მის ცარიელს ხედავთ, ხო? და სწორედ ეს ცარიელი აღნიშნული ხდის შესაძლებლობას სტრუქტურის მუშაობას, მის მუდმივ დაუსრულებელ მოძრაობას და ჩანაცვლებებს, ადგილმონაცვლებას, ხო? ესე იგი, რომ არა მის ცარიელე, სხვა წევრებიც ვერ გადაადგილდებოდნენ და მყარად იქნებოდნენ საკუთარ ერთ ყარ პოზიციას მიჯაჭვულები, ხო? აა ანუ რა მოხდება ამ შემთხვევაში, რომ არ ყოფილიყო ცარიელი ადგილი, აა ნებისმიერი აღნიშნული პირდაპირ დაედებოდა რაღაც კონკრეტულ რეალურ საგანს და არა უკვე კატეგორიზებულ რაღაც აღნიშნულ იდეას. რომის შინაარსის ცვლილებაც შეიძლება, ხო? აქ კიდე ხმო გავხსნათ, რომ აი სტრუქტურაზე არ ულაპარაკობს საგნებზე, რეალურ საგნებზე, რეალურ ფიზიკურ მოვლენებზე და მათ აღნიშნულებზე, რომლებიც საგნებს პარად დაედებოდნენ, ხო? ანუ ის მის მიხედვით რეალობა არ პირდაპირ არის რეპრეზენტირებული, თქო, სოციალური მნიშვნელობების მიცემის დროს, ხო? არამედ ის საერთოდ არ ეხება რეალურ ერთმანეთისგან გამომჩეველ საგნებს, თქო, ხო? ამის მაგალითად ის ულაპარაკობს აღნიშნულებზე და აღნიშნულებზე, ხო? ანუ იმათა თუ ჩვენ რას გულისხმობთ როდესაც კონკრეტულ სიტყვას და აღნიშნულს ვიხანებთ, ხო? ანუ მნიშვნელობებზე, რომელსაც ჩვენ წარმოვიდგენთ კატეგორიებისას და მათ აღნიშნულებზე. სწორედ ეს ორი ამ ორი რაღაცის მუდმივად გადაადგილებაში ყოფნა, მუდმივად ცვლილება, ხო? არის ერთადერთი, ანუ არის სტრუქტურის მუდმივი მოძრაობის შესაძლებლობა, ხო? ამიტომ რომ აღნიშნული პირდაპირ კონკრეტული სახელი როგორ ყოფილიყო, ხო? და პირდაპირ დადებოდა რაღაც რეალობას, მისი შინაარსი ვეღარ შეიცვლებოდა, ხო? და მაგალითად ერთ ქვემდებარე ობიექტი და იგივე სიტყვას აღნიშნავდა, ხო? და არა უბრალოდ რაღაც პოზიციას ადგილს წინანადებაში, ხო? ხო და ისწორა ამ აღნიშნულების მოძრაობა და მას გადაადგილება შესაძლებელი ხდება. სწორედ იმიტომ, რომ არსებობს ცარიელი აღნიშნული, რომელიც არის ცენტრალური აი ამ სტრუქტურისთვის, რომლის გარშემო და რომლის მეშვეობითაც მოძრაობენ განარჩენები. ზუსტად ესე როგორც იმ თამაში, ხო? ანუ იმ თამაშიც ესე იგი ეს უჯრები გადაადგილდებიან აი ამ ცარიელ უჯრებთან მიმართებაში, ხო? ცარიელის კერძო ჩამოწია, ხო? ანუ სწორედ ცენტრალური ცარიელი აღნიშნული განსაზღვრავს პროცესში მნიშვნელობებსაც და მიმართებებსაც, რომლებიც სტრუქტურულ ადგილებს და პოზიციებს ენიჭებათ ერთმანეთთან მიმართებაში. ანუ რას ნიშნავს, რომ ყველა მათგანი, ყველა ერთეული, ყველა ერთეული უჯრა, ყველა ერთეული აღნიშნული, ყველა სუბიექტი, ხო, ყველა პოზიცია მიემართება ამ ცარიელ ადგილს, ცარიელ აღნიშნულს იმისთვის, რომ გადაადგილდეს და იმოძრაოს, ხო? სწორედ ამის გამო ერთი სუბიექტი ერთი აღნიშნული მეორესთან იდენტიფიცირების მეშვეობით კი არ ანაცვლებს მეორეს. ანუ პირდაპირ მეორე კი არ ხდება მას მიმართებით მეორე პოზიციას იკავებს, ხო? არამედ ის მეორე სტრუქტურულ ადგილს იკავებს, ხო? ანუ ესე იგი მასთან იდენტიფიცირების გარეშე ისე რომ ეს მეორე პირდაპირ არ ხდება, ის მიემართება ცარიელ აღნიშნულს და სწორედ ამის მეშვეობით ის გადაადგილდება ისე რომ იკავებს მეორეს ადგილს, მაგრამ არ ხდება მეორე, ხო? ძიე ესე რომ ყოფილიყო ხა იმ თამაშზე ესე რომ ვთქვათ ხო ესე რომ ყოფილიყო ნებისმიერი გადაადგილებისთვის მე აუცილებელი თემაა რომ ერთი უჯრა ამომეგდო ხო ერთი ცალი ფაზის ნაწილი ამომეგდო და მეორე ჩამოსვა მის ადგილას ხო ანუ გამიკრო ეს ერთი იმისთვის რომ მეორე დამდგარიყო მის ადგილას ხო ანუ სუბიექტები შესაბამისად ხა სუბიექტებზე როგორ გადავიდეთ აღნიშნულებზე ხო როგორც რაღაცები რაც მუდმივად მოძრაობს ხო შესაბამისად საკუთარ ამ უნიკალურ მიმართებების მნიშვნელობას ძენენ სწორედ ამ ცარიელ აღნიშნულთან მიმართებს მოძრაობით და ეს არის სწორედ ის სიმბოლური განზომილება, რომელიც სწორედ აი ცარიელი აღნიშნულის გამო არის სიმბოლური, ხო? და არა პირდაპირდება რეალობას. ანუ ეს ცარიელი აღნიშნული გამაშუალებლის როლს თამაშობს ნებისმიერ ორს შორის.
რაც ამ ორ შესაძლებლობას აძლევს, რომ საკუთარი სუბიექტურობა შეინარჩუნონ ერთმანეთთან ურთიერთობის ან ერთმანეთს ადგილის ჩანაცვლების დროს, ხო? ანუ ეს შესაძლებლობას იძლევა მათთვის, რომ მათ ერთმანეთის ადგილი ჩაანაცვლონ, ან თუნდაც ნებისმიერ წინადადებაში, რომ ერთმა სიტყვა მეორე ჩაანაცვლოს, ისე რომ ერთი პირდაპირ მეორე არ გახდეს და მეორე არ გააქროს ამ მომენტში, ხო? ხო, ესე იგი, ისე რომ ის პირდაპირ არ გახდეს მეორე, ხო? არ დაკარგოს თავისთავად და არ გახდეს პირდაპირ მეორე, ხო? ესე იგი, ეს მესამე ცარიელი აღნიშნული, რაც ტიპის გამაშუალებელია, რომელთან მიმართებათ აი ამ ორს აძლევს კომუნიკაციის შესაძლებლობას, ხო? კომუნიკაციის შესაძლებლობას ისე, რომ ისინი ერთმანეთის მიერ მთლიანად არიყვან შეთანხმებული. და სწორედ ამიტომ აი ამ ორს შორის ნებისმიერი გაცვლა შესაძლებელი ხდება აი ამ მესამესთან მიმართებაში, რომელიც აუცილებლად ცარიელი უნდა იყოს და არა კონკრეტული რეალური შინაარსის მქონე, იმიტომ რომ მაშინ ის უკვე მეორე იქნებოდა, ხო, ის არ იქნებოდა აი ამ ვთქვათ ფასილიტატორი, ასე ვთქვათ, აი ამ ორს შორის ურთიერთობის, ხო? აი მაგალითად ახლა შეგვიძლია გავიხსენოთ ფულად ერთეულებზე, ხო, და მათ აი ვალუტაზე, ხო, და მათ მიმართებაზე, ანუ მაგალითად აღარა ოქროს სტანდარტზე, ხო, რომელიც აი ოქროს სტანდარტი შეიძლება იყოს პრინციპის სიმბოლურად, სწორედ აი ამ ცარიელი აღნიშნების ფუნქციას ასრულებდა და ეს ახლა კიდევ უფრო კარგად ჩანს, იმიტომ რომ პრინციპში აღარ ოქროს სტანდარტი არ არის, ხო, ესე იგი იმისთვის რომ ფულად ერთეულებმა საკუთარი შინაარსი შეინარჩუნონ და ერთმანეთს მიემართონ, ისინი პირდაპირ მნიშვნელობით უკვე ცარიელ სტანდარტს არასაკებით მიემართებიან, ხო? რამე კითხვა ხო არ არის აქ? რაღაცა მგონი რაღაცა მაყარუნდა. ხო, პრინციპში მალე ვამთავრებ ძალიან. ესე იგი, ხო, როგორც იმ თამაში, ხო, ზუსტად ასევე, ესე იგი ნებისმიერ ტიპის მიმართებებში, ურთიერთობაში, ხო, გაცვლაში, მოძრაობაში, სტრუქტურალიზმის მიხედვით, საჭიროა ეს ცენტრალური ცარიელი კუბიკი, ხო, ცარიელი აღნიშნული, რათა ეს გაცვლა შედგეს და ფუნქციურობა შეინარჩუნოს. სტრუქტურამ არსებული სიმბოლური კანონის მიხედვით, ხო? ეს არის მაგალითად ლევის სტროსთან ერთ-ერთი ნულოვანი დონე, რომელიც გარშეთ ნებისმიერი სტრუქტურა ამ ცარიელი გამაშუალებლის გარშე შეუძლებელია. ამას ვთქვით, როგორც ლევის სტროსთან, ასევე შემდეგ უკვე ლევის სტროს გადამღერებას ვთქვით, თქვით ლაკლაუსთან, მაგალითად, რომელსაც შევეხებით შემდეგ ლექციაზე უფრო კონკრეტულად. ასევე ვთქვით მაგალითად ლაკანთან ფსიქოანალიზში აი ამ ტიპის ცარიელ აღნიშნულს ქვია ფალიკური აღნიშნული, რომელიც ინარჩუნებს იგივე წესრიგს, აი სტუდენტთან ხდებით როგორც დომინანტური იდეოლოგიური აღნიშნულს, ხო? და ისინი არ არამედ რეალურს აღნიშნავენ, ხო, კიდე ახლა არამედ აღნიშნავენ რაღაც ტიპის ცარიელ იდეალს, ასე ვთქვათ, იდეოლოგიაში, ხო? რომელიც პრინციპში ყველაფერს მოიცავს საკუთარ თავში და ამიტომ მუდმივად რჩება ცარიელად. ან ფსიქოანალიტიკურად მუდმივად რჩება მიუწვდომელად. სწორედ ეს მუდმივად დაუკონკრეტებლობა აკლავ წარმოებს იმას, რომ სუბიექტები მუდმივად მას მიემართებიან, მისკენ მიდიან, ხო, ასე ვთქვათ, ხო, იმ ფაზაში, ასე ვთქვათ, ისინი მისკენ მიდიან, მაგრამ ის ყოველთვის ცარიელი ხდება და ამიტომ ისინი აგრძელებენ ისევ მისკენ სიარულს, ხო? ანუ აგრძელებენ არსებულ წესრიგს და აკლავ წარმოებენ ამ მის არსებულ წესრიგს კანონს, ხო? და ამ დამზღენებს შევხედავთ, ხო, ესე იგი სუბიექტი არის სწორედ ის, ვინც დაყვება აი ამ ცარიელ ადგილს, ხო, ცარიელ აღნიშნულს. ან სუბიექტის ნებისმიერი ქმედება სწორედ ამ ცარიელ აღნიშნულთან მიმართებით ქმედება არის და ის საკუთარ ქმედებას მნიშვნელობას აძლევს სწორედ ამ ცარიელი მუდმივად შეუსწებელი, მუდმივად დაუკმაყოფილებელი აღნიშნულით, ხო? და ეს ხო საიწავა იმ თამაში, თუნდაც ეს კუბიკი, რომელი კუბიკი წავა თუნდაც იმ თამაში, ხო? გამოკიდებულია იმას, თუ როგორ მიემართება ის ამ ცარიელ აღნიშნულს, ხო? და ანუ ამ გაგებით უნდა გავიგოთ, რომ სუბიექტი არის ყოველთვის დაქვემდებარებული, ანუ subject არის subject, ხო? დაქვემდებარებული აი ამ ცარიელ აღნიშნულს, რომელიც განსაზღვრავს მის ქმედებას, მის ტრაექტორიას, ასევე განსაზღვრავს მის გაცნობიერებულ იდენტობას და ასე შემდეგ, ხო? იმიტომ რომ ის მასთან ცარიელ ადგილთან და ამის შედეგად სხვებთან მიმართების შედეგად განსაზღვრავს საკუთარ თავს, ხო? და ამიტომ თუ ამ ლოგიკას გავყვებით და ვილაპარაკეთ იმას, თუ რა გზას ტოვებს ეს ლოგიკა განვითარებისთვის და ამ განვითარებაში ცვლილებისთვის, რომელსაც სუბიექტები აწარმოებენ, ხო? რაღაც ტიპის ცვლილებას უნდა ყავის რაღაც ტიპის აგენტი, ხო, თავისი აქტორი, ხო, მოქმედი, რომელიც განახორციელებს აი ამ რაღაც მოქმედებას, ხო? ეს პრობლემური არის, ხო, ცხადია აი ამ ტიპის თეორიისთვის, იმიტომ რომ ნებისმიერი ცვლილება სტრუქტურის შინაგანი ლოგიკიდან გამომდინარე, თუნდაც თუნდაც წინააღმდეგობრივი ქმედება, ხო, ეს არის უკვე მაინც აი ამ ცარიელ აღნიშნულთან მიმართებაში მაინც ქმედება, ხო, იმიტომ რომ ამის გარშე ის სუბიექტი ვერ მოქმედებს, ხო?
და ამიტომ ნებისმიერ ცვლილებას დროს არ იცვლება ესე იგი სუბიექტის ფუნქციონალობა, სტრუქტურის ფუნქციონალობა, უკეთრად სტრუქტურაზის ჩარჩოში და არ იცვლება მისი მუშაობის ლოგიკა, ხო? ასე შეიძლება მოხდეს ტრანზიცია, შეიძლება მოხდეს რა შინაგანი მუტაცია, შეიძლება მოხდეს თარიელი აღნიშნული ფუნქციის ვთქვათ სხვა თარიელი აღნიშნული ჩანაცვლება, ახალი ღირებულებები გადანაწილდეს ვთქვათ, ხო? და რა სუბიექტს ახალი სახელები დაერქვას თუნდაც, ხო? ახალი იდენტობები შეიქმნას. მაგრამ არ იცვლება აი ეს სტრუქტურის მუშაობის ფორმა და მისი ლოგიკა, ხო? და ნუ ცხადია რომ ესე იგი გამოდის რომ ვერ წარმოიქმნება სტრუქტურის ლოგიკის მიღმა რაღაც ახალი ლოგიკა, იმიტომ რომ თუნდაც ამისთვის საჭირო სუბიექტი ვერ წარმოიქმნება და იმიტომ რომ სხვანაირი, იმიტომ რომ ნებისმიერი სოციალური სოციალურობა და სოციალური ურთიერთარსებობა, ასე თქვა, სწორად მიხედვით, საჭიროებს აი ამ ტიპის სიმბოლურ კანონს, ხო? რომ ნებისმიერი წესი იგი საჭიროებს აი ამ ტიპის საზღურებს, ამ ტიპის სუბიექტურ პოზიციებს, რომელიც ერთმანეთთან გამოყოფილი იქნება, ხო? და წინასწარ განსაზღვრული იქნება შესაძლო მიმართებები და შესაძლო ურთიერთობები, ხო? და ნუ თუ ის სუბიექტები, რომლებიც ამ არ დაემორჩილებიან, თქვა, იქნება პათოლოგიური სუბიექტები, რომლებიც ვერ ფუნქციონირებენ პრინციპში აი ამ სტრუქტურაში ნორმალურად, ხო? ხოსეგ ნებისმიერი სიმბოლური სოციალურობა, ახლა ვაჯამებ, ნებისმიერი სიმბოლური სოციალურობა უკვე ყოველთვის უნდა დაეფუძნოს რაღაცებს ექსკლუზიას, განდევნის პრინციპს სტრუქტურალიზმის მიხედვით, სადაც ყარიღვარი იქნება გავლებული მის და სხვა შორის, ისევე როგორც ჩვენს და სხვა შორის, და ამიტომ ნებისმიერი ცვლილება არასრულად სხვა ლოგიკის წარმომწყები იქნება, რადგან იმიტომ რომ ცვლილების შედეგად ახალი სოციალურობა და ამ ლოგიკას უნდა დაეკუთვნებარას, ხო? არამედ იგივე ლოგიკის განვითარება იქნება, ხო? თუმცა ანუ რა თქმა უნდა შეიძლება თეორიულად ინფიცირება და ამათ ჩანაცვლებს ნახავთ, რომ შეიძლება ეს ასეთი ტიპის ცვლილება, ანუ ასეთი ტიპის განაცვლებები თქვათ, სულაც საკმარისი იყოს ახალი ტიპის აღმნიშვნელის, თარიელი აღმნიშვნელის მოქმედება თქვათ, ახალი ტიპის ღირებულებების დადება იგივე სტრუქტურულ ფორმაზე, შეიძლება აბსოლუტურად საკმარისი იყოს რაიმე ტიპის რეალური ცვლილებისთვის, რაიმე ტიპის თქვათ რევოლუციური ცვლილებისთვის, ხო? რომ ეს სწორედ პოლიტიკურად შეიძლება სხვადასხვანაირად აი ამ სტრუქტურის ფორმის გამოყენება და შესაძლებელია რომ არც არის საჭირო იმაზე ვაპარაკი რომ ეს სტრუქტურული ფორმა შევცვალოთ იმისთვის რომ ვილაპარაკოთ რამე რეალურ ცვლილებაზე, თქვათ რა სოციალურ ცვლილებაზე, პოლიტიკურ ცვლილებაზე, ეკონომიკური ლოგიკის ცვლილებაზე თუნდაც, ხო? ჩვენ ნახავთ ამ ლექციაზე რომ პრინციპში მაგალითად შეიძლება ლაკლაუზზე და შანტალმოზე ვილაპარაკოთ თუ როგორ იყენებენ ისინი ამ სტრუქტურალისტურ ჩარჩოს იმისთვის რომ ვილაპარაკონ იმაზე რომ ამისგან ამის უარყოფის გარაშე თქვა შეგვიძლია ჩვენ ვილაპარაკოთ რაღაც ტიპის სოციალურ და პოლიტიკურ ავთენტურ ასე თქვა ცვლილებაზე მაინც, ხო? მაგრამ ამ მიმართულების გარდა შეიძლება ასევე ანუ ასევე არსებობს რაღაც სხვა ტიპის სხვა მიმართულებები, რომელიც ცდილობს რომ უფრო მეტად და ამ თამთავრებ უფრო მეტად პრინციპში მაინც არ აიღოს ხელი ასე თქვა რაღაც ტიპის უფრო რადიკალურ რევოლუციურ ცვლილებაზე, რომელიც პრინციპში ვილაპარაკებდა ასევე სტრუქტურული, თქვენ სტრუქტურის ფორმის ცვლილებაზე ვილაპარაკებდა, ხო? და ამ ტიპის თეორიებს დავითარებენ უკვე სტრუქტურალიზმში, თქვათ, უფრო მარქსისტი, თქვათ, ალთუზერის მოსწავლეების სკოლა, თქვათ, და ისინი ვილაპარაკობენ იმაზე, რომ ნებისმიერი ტიპის ცვლილება თუ არ წავალთ ჩვენ სტრუქტურალიზმის ჩარჩოს უკან, თქვათ, და არ უარყოფთ ამ ჩარჩოს, ხო, ნებისმიერი ტიპის ცვლილება იქნება გამოდენილი რომ არის სუბიექტური აგენტობის ცვლილება, ანუ ისყება სუბიექტისგან, ხო? ჩვენ შეგვიძლია რომ ამის ერთგულები დავრჩეთ და თან ვილაპარაკოთ რაღაც ტიპის უფრო რევოლუციურ ცვლილებაზე იმით, რომ ვილაპარაკოთ რაღაც ტიპის სუბიექტური პოზიციის ტრანსგრესიაზე, სუბიექტური პოზიციის გადალახვაზე, როგორც საწყისზე რევოლუციური ცვლილების. ანუ ეს რას ნიშნავს და ამაზე ვილაპარაკოთ კიდევ უფრო კონკრეტულად სიმეგრაციაზე. ეს ნიშნავს იმას, რომ რევოლუციური ცვლილებისთვის აი ამ ავტორების მიხედვით ყოველთვის საჭიროა დაწყება რაღაცა უფრო მეტით ვიდრე ინდივიდუალური პოზიციით, რომელიც სტრუქტურული ფრიანობის და სტრუქტურული კანონის მიერ არის განსაზღვრული. და ესე იგი, იმისთვის რომ ეს სტრუქტურული ლოგიკა შევცვალოთ, ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ სუბიექტურ ტრანსგრესიაზე, ანუ გადალახვაზე საკუთარი სუბიექტური საზღვრების და ისეთი ტიპის მუდმივად მოუხელთებელი პოზიციებით დაწყებაზე, რომელიც იქნებოდა ერთ სუბიექტზე მეტი, მაგრამ არ იქნებოდა დაპირისპირებაში სხვა სუბიექტთან, ხო? ესე იგი თავისთავად არ განსაზღვრავდა ყოველთვის სხვასთან დაპირისპირებაში, არამედ იქნებოდა რაღაც ტიპის
კოლექტიური, ვთქვათ, იდენტობის შექმნის ხელობა ან პროცესი მუდმივად სხვად გარდაქმნის, ხო? ან მუდმივად სხვისი პოზიციიდან ამოსვლის პროცესი, რომელიც არ იქნებოდა რაღაცა პარალელური. ანუ ისე იგი, ეხა ამაზე კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ შემდეგზე უფრო გავავრცელებ, თუმცა ეხა უბრალოდ დროის ფრთ ძალიან რთული იქნება, ძალიან სტუკე არის ესე და სტრუქტურული ჩარჩო, ხო? თუმცა ანუ მნიშვნელოვანია, რომ თქვა, რომ მაგალითად ეხა რას ვლაპარაკობ, ეს უკვე არის პოსტსტრუქტურალისტური მიმართულებები, ხო? მაგალითად სტრუქტურალიზმი და აი ლევი-სტროსი მაგალითად, ხო? არასდროს არ ვლაპარაკობ იმაზე, რომ 100 რაღაც შესაძლებელია, საერთოდ. მისთვის ყოველი ასეთი პრაქტიკა არის პათოლოგია, დევიაცია, იწვევს სუბიექტურ რაღაც ჩამოშლას, სუბიექტის ჩამოშლას, თქვა, ხო? და ასე შემდეგ. მაგრამ პოსტსტრუქტურალისტი ავტორები და თანამედროვე ავტორები ცდილობენ არ წავდნენ სტრუქტურალიზმის მიღმა, მაგრამ ამაშივე იპოვონ ისეთი პოზიცია, საწყისი პოზიცია, სუბიექტის შესაძლებელი საწყისი პოზიცია, რომელიც იქნებოდა რაღაც ტიპის ტრანსგრესია, რაღაც ტიპის გადალახვა მისი სტრუქტურული პოზიციისა და ამის მეშვეობით ის გადალახავდა მიმართებების არსებულ ლოგიკას და ახალი ტიპის მიმართებების ლოგიკაზე ელაპარაკებდა, ხო? ისეთი ტიპის მიმართებების ლოგიკაზე, რომელიც დაიწყებდა არა მის და სხვის ერთმანეთთან გამოყოფით, არამედ დაიწყებდა რაღაც ტიპის მუდმივად ჩვენ მუდმივად უნივერსალურზე, მუდმივად საერთოზე აპელირებს, თქვა, ხო? ეხლა ეს ძალიან გუნდოვანი არის, ვიცი, მაგრამ კონკრეტულად აი ამ ცელობებზე, უნდა თქვა, იგივე ერთი მხრივ აკლაუს ცელობაზე, მეორე მხრივ შეიძლება იყოს ისე ფრანგულ თეორიაში და არ ამარტო, ხო? ასევე თქვა, შეიძლება გავხსნათ, თქვა, ჯულიტ ბატლერი, რომელიც სხვადასხვა ტიპის აი სუბიექტურ ტრანსგრესიას ელაპარაკობს, როგორც ევოლუციურ პრაქტიკაზე. ბადიუ, ასე ვთქვათ, ბალიბარდა, შემდეგ ეს არის ავტორები, რომლებიც აი ამ ზოლაპარაკობენ, როგორც შესაძლებლობაზე იმისა, რომ არ დავრჩეთ მუდმივად სტრუქტურული ლოგიკის მიერ განსაზღვრულები და რომ ეს არ არის აუცილებლად რაღაცა კოლონერი რევოლუციური ცვლილების ვთქვათ ჩამპლერი, ხო? ანუ